Sagomshvidobisa mogesalmebit qvelas vins kvikurebs sakartveloshi da sakartvelos pargleps garet es aris reaktsia romelsats qvel paraskevs tsarmogidgent me jurnalisti Inga Grigolia. Mezobeli tu ocupante, bolo 11 წლის განმავლობაში პირველად შეცვლილი დამოკიდებულება საითმიდის ქვეყანა დასავლეთი თუ რუსეთი, გაიზარდა თუ არა რუსული გავლენა საქართველოზე, რას ფიქრობს ხალხი. Მე მგონი რუსეთისკენ უფრო მიდის ვიდრე დასავლეთისკენ. გვირჩევნია, იმიტომ რომ კარგად ცხოვრობდით მაშინ, ეხლა აღარ ცხოვრობთ კარგად. Რუსებმა რაც დაგმართეს ჩვენ, მომავალს დასავლეთი უფრო ჭირდება. Რუსეთს უნდა ვეჩხუბოთ. Არც ერთი არის ჩვენთვის და არც მეორე. ინდიის გამოკითხვებით ტერიტორიული მთლიანობის აღდგენამ სხვა პრობლემების შემდეგ გადაინაცვლა. დაგვავიწყდა თუ არა სამაჩაბლოს და აფხაზეთის ომი. დაგვავიწყდა თუ არა 2008 წელი. Რატომაა გაზრდილი ბოლო კვლევებში რუსული ნოსტალგია, რა ხდება ქვეყანაში? Სილნე, მაგუჩი ესტრანა, ქვენი ძმებია რუსები. რუსეთის აგენტებს სახლში ციხი ჩავარდნენ. დღეს საღამოს სახალხო რეაქცია თემაზე საით მივდივართ. ქვეყნის 31%-ს ევრაზიული კავშირი უნდა, როცა 2008 წელს მოსახლეობის 67% ამბობდა, რომ მომავალს მხოლოდ ნატოში ხედავდა. რა შეიცვალა ბოლო 7 წელიწადში და რატომ შეიცვალა? განსხვავებული მოსაზრებებით, განსხვავებული პოზიციებით, განსხვავებული ხედვებით, დებატები რეაქციაში ვიწყებთ საღამოს 10-ზე მოჭარბებული საბჭოთა ნოსტალგია. ინდიის კვლევების სრულად მოულოდნელი შედეგი 2011 წლიდან დღემდე ჩატარებული კვლევებით ეროვნული საკითხების ჩამონათვალში პირველად ვეღარ მოხდა ტერიტორიული მთლიანობა პირველ სამეულში. დღემდე ასეთი რამ არ მომხდარა, რატომ? ჩვენი ინტერაქტივი რა უფრო მნიშვნელოვანია დღეს თქვენთვის? სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა, დაკარგული ტერიტორიების დაბრუნება თუ სხვა საკითხი? ჩაერთეთ ინტერაქტივში, ზარი უფასო, ასევე გამოგიგზავნეთ თქვენი მოსაზრებები ჩვენს Facebook გვერდზე სახელწოდებით რეაქცია. ინდიის კვლევებით ევრაზიულ კავშირს საქართველოს მოსახლეობის 31% უჭერს მხარს. რატომ იმძლავრა ქვეყანაში რუსეთის მონატრებამ და რატომ გაიზარდა საბჭოთა ნოსტალგია ჩვენს ქვეყანაში, სადაც 2008 წელს მოსახლეობის 67% აცხადებდა, რომ ქვეყნის მომავალს მხოლოდ დასავლეთში ხედავდა. დაავიწყდა თუ არა ქვეყნის 31%-ს აგვისტოს ომი, დაკარგული აფხაზეთი და სამაჩაბლო? დღეს ძალიან საინტერესო დისკუსია რეაქციაში და მთავარი კითხვა, რა მოხდა ისეთი საქართველოში, რომ მოსახლეობის ამხელა პროცენტს ევრაზიული კავშირი მოუნდა? წარმოგიდგენ ჩვენ სტუმრებს, ძალიან საინტერესო აუდიტორიას, რამდენიმე წუთში შერიგების და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი პარდა ზაქარაიშვილი გასცემ ჩვენ შეკითხვებზე პასუხს. მანამდე მე მივესალმები ჩვენ სტუმრებს, ძალიან დიდი მადლობა, რომ მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. დიმიტრი ლორთქიფანიძე, გურანდა გაბუნია, ბატონი გიორგი მიქანაძე, უკაცრავად მუხრან ბურჭულაძე, ხატნო ლაგაზიძე, მაია ორჯონიკიძე და ძალიან საინტერესო დარბაზი. მე მინდა პირველ რიგში დაუსვა ჩვენ აუდიტორიას სწორედ შეკითხვა ჩემი კოლეგების ხედან, ჟურნალისტები, და მინდა პირველ რიგში დაუსვა შეკითხვა პირველი არხის ჟურნალისტ თამარ ურუშაძეს, რომელიც 2008 წლის აგვისტოს ომისას პირდაპირ ეთერში იდგა და გადმოსცემდა რეპორტას პირდაპირ ეთერში, როცა მას რუსული ტყვია მოხდა. მაშინ თუ წარმოიდგენდით ამნა, რომ ამდენი წლის შემდეგ, ძალიან მოკლე პერიოდის შემდეგ, შეიძლებოდა დადებულიყო ისეთი კვლევები ინდიის მიერ, ან ნებისმიერი სხვა გამოკითხვის მიერ, სადაც 31% ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის ითხოვდა, რომ მას ევრაზიული კავშირი სურს? თქვენ ანუში იყო კადრები, რომელსაც მე ვერასდროს ვერ უყურებ ხოლმე ემოციის გარეშე, მაგრამ დღეს იყო ალბათ ორმაგად უფრო ძიმე ჩემთვის პირადად ამ კადრების ნახვა. თუ ვიფიქრებთ იმას, რომ ეს შედეგი, რომელიც ინდიამ დადო, არის რეალური, ამის მიზეზები მე ვფიქრობ, რომ ღირსების სპეციფიკური განცდა ვთქვათ, თუ ინფორმაციის არარსებობა. მე იმეც ვიტოვებ, რომ შესაძლოა ეს იყოს რაღაცნაირად ინფორმაციის და არაინფორმირებულობის ბრალი. შეიძლება ეს იყოს ის, რომ თუნდაც კითხვის ჩამოყალიბების დროს რაღაცა ტერმინოლოგიური აღრება მოხდა რესპონდენტებში. აი, ეს არის ჩემი აზრი. თუმცა არ შეიძლება, რომ არ ვისაუბროთ იმ რუსული ლობის გააქტიურებაზე, რომელსაც ყოველი ფეხის ნაბიჯზეც ხვდებით ჩვენ. ნუ აქციებზე აღარ მაქვს საუბარი, მაქვს მე ინფორმაცია, რომ გარკვეული კომპანიები, რომლებიც არიან რუსული კომპანიები დარეგისტრირებული საქართველოში, ისინი განსხვავებული სახელით მოქმედებენ, აკეთებენ თვით რეკლამას აბსოლუტურად ინფორმაციაში მითითებული არის სხვა ინფორმაცია მათ საქმიანობის შესახებ, და როდესაც უკვე ამ კომპანიებთან მიდიან
კონკრეტული დამკვეთები, რეკლამის დამკვეთი იქნება თუ გარკვეული ვიდეოროლების დამკვეთები, შემდეგ მათ აქვთ მოთხოვნა, რომ მათი სოციალური ქსელები, რუსული სააგენტოების რეკლამირება მოხდეს. Არ შეიძლება რომ არ ვისაუბროთ იმაზე, რომ რუსული ლობი არის გააქტიურებული, თუმცა ეს ორი მხარე, რომელი უფრო სარწმუნოა, მე ამ შემთხვევაში პასუხი, რა თქმა უნდა, არ მაქვს. Ანუ მიდის მუშაობა რუსეთის მხრიდან, რომ გაჩნდეს რუსული ნოსტალგია საქართველოში. Რუსეთის მხრიდან მიდის მუშაობა, ალბათ ყველა მიმართულებით, ჩვენ ყოველდღიურად მუშაობთ სიუჟეტებზე, ჩვენ რამდენიმე კვირის წინ მქონდა ზუსტად ამ თემაზე გაკეთებული სიუჟეტი, აი ამ კომპანიების მუშაობის შესახებ, რომლებიც, როგორც გითხარით, ალბათ იატაკოს მოქმედებენ, იმიტომ რომ არასახელებენ თავიანთ რეალურ მიზნებს, არაცხადებენ და შემდეგ უკვე როდესაც პირველი ეტაპის გავლა ხდება, ნდობაში შედიან დამკვეთებთან, მერე ხდება რეალურად მათი მოთხოვნების და მათი სურვილების და დაკვეთ ის გამჟღავნება და ეს არის რუსული სოციალური ქსელები, რუსული სააგენტოები, რუსული რეკლამები და ასე შემდეგ. დიდი მადლობა ტელეკომპანია იმედი ჟურნალისტი ქეთი ბოჯგვა. ქეთი, მაინტერესებს შენი მოლოდინი თუ შეიძლებოდა ყოფილიყო თუნდაც 2008 წელს, როდესაც ჩატარდა გამოკითხვა პლებისციტი და 67% ქვეყნის მოსახლეობის ამბობდა რომ იგი ქვეყნის განვითარებას, ქვეყნის მომავალს ხედავდა დასავლეთში. Როგორი იყო ამ შემთხვევაში შენი რეაქცია, როდესაც ეს ახალი კვლევები დაიდო? Reacția bunebrivia jurnalistului, cu rom gaguchinda kithobi, ratom gaguchinda pirueli kithobi, bunebrivia plebisciti schoaris, sociologiuri kuleva schoaris, rtuli amis, atmanetan shedareba, tumsa rasa kurulia, cu un gaguchinda kolas kithobi, david skret amis mizezebis kuleva. Metamunes david hanhmebirom ruseti gaakti urebulia, cu un vicite sahali termini, hibriduli omirom, osat ruseti akti urat, atarbumem su ukraina și, da, amis ertercemat generali nacili, aris propaganda, da, parulii mușaoba, საზოგადოებრივ აზრზე. Tumca, mă gătuit rom, Gushindel Kronika și aruțit cu înnahe tuara, magram, ce mă colegam, guram rogavam, ga, că te sac mă oța interesul, cam o gătuit, homa, scând o ceartua, zustat, am temaze. Ce mă dau interes de timit rom, ahmucita rom, imot sta tertmet procent, ci romelis harsu cer se vraziu ca și sarian, cu estrat proda saluri politice, bismom hrevit. I se tebis rogoricarist, au ispal democrate, magalitat națională, rom, zdrava. Da, da, cu de trom, cu echit ha, da, mi-a nebistuis, იციან თუ არა მათ რა არის ევრაზიული კავშირი. Ყოველ შემთხვევაში გურამ როგავას გამოკითხვიდან მე დამრჩა შთაბეჭდილება რომ ადამიანებმა არ იციან რომ ევრაზიული კავშირი ეს არის რუსეთის მცდელობა აღადგინოს გავლენა პოსტსაბჭოთა სივრცეზე რომელშიც საქართველოს შედის. Რომ ეს არის მცდელობა აღდგეს საბჭოთა კავშირი. Ანუ რეალურად ამბობ თქვენ რომ ეს არ არის ნოსტალგია რუსული და არ არის საბჭოთა ნოსტალგია, არამედ უბრალოდ არის ინფორმაციის ნაკლებობა? Მე გამიჭირდება შეფასების გაკეთება, მე უნდა დავსვა კითხვები. დიახ. ჩემი კითხვა არის იცის თუ არა მოსახლეობამ რა არის ევრაზიული კავშირი? Ჩვენს მიერ ჩატარებულმა ვერ ექნება ამას ბუნებრივია კვლევის პრეტენზია, მაგრამ გამოკითხვამ აჩვენა რომ უდიდესმა ნაწილმა არ იცოდა რა არის ევრაზიული კავშირი. Ამბობდნენ რომ მომწონს მინდა ევრაზიულ კავშირში რა არის, თუ იცით, როდესაც ვეკითხებოდით, პასუხი იყო ან არ ვიცი, ან ნუ სემდნენ ასე ვთქვათ ოდნავ არაინფორმირებულ პასუხს. Შესაბამისად მთავარი კითხვა რაც ჩდება დღეს არის ის რომ არის თუ არა მოსახლეობა ინფორმირებული, საკმარის საკეთებს თუ არა ხელისუფლება იმისთვის, რომ მოსახლეობა იყოს ინფორმირებული იმ საფრთხეების შესახებ, რომელიც დგას ჩვენ წინაშე, თუნდაც იმ საფრთხეზე, რაც შეიძლება მოდიოდეს ევროპული კავშირიდან, საკმარის თუ აკეთებ თუ არა ჩვენ ჟურნალისტები, მედია, არასამთავრობო ორგანიზაციები იმისთვის, რომ მოქალაქეები იყვნენ ინფორმირებული და რა თქმა უნდა საკმარის ვაკეთებ თუ არა იმისთვის, რომ ჰიბრიდულ ომში საბოლოო ჯამში დამარცხებულები არ აღმოჩნდეს. კი ბატონო, ქეთიმ დაასახელა ნაციონალური მოძრაობის და თავისუფალი დემოკრატების წარმომადგენლებიც იყვნენო ამ 31%-ში, ჩვენ ნაციონალების მხარდამჭერებიც ყავდა მთლა თავისუფალი დემოკრატები აქვე სხედან დარბაში, ალბათ ისინი გააკეთებენ ეხლავე პირველ კომენტარს ვენოს თუ შეიძლება გადავწოთ მანამდე, აქ მეორე მიკროფონი თუ არის საშუალება. Არჩილ ჭყოიძეს ეღიმებოდა, როდესაც ჩემი კოლეგები საუბრობდნენ. რატომ გეღიმებოდათ არჩილ? თქვენ ბრძანდებით ევრაზიული კავშირი ქვიათ საერთო თქვენს ორგანიზაციას, დიახ, მკვეთრად რუსეთის მომხრე და მკვეთრად ევრაზიული კავშირის მომხრე. რატომ გეღიმებოდათ? Მე არა ვარ მკვეთრად რუსეთის მომხრე, მე ვარ მკვეთრად საქართველოს მომხრე. პირველ რიგში მინდა გითხრათ, მე ღიმებოდა იმიტომ, როდესაც იყო საუბარი ვითომდაც 2008 წლის 5 იანვარს საქართველომ და საქართველოს მოსახლეობამ ხარი დაუჭირა, ესე იგი 74.4% ნატოს, ეს არის სრული ბლეფი. ეს ის დროა, როცა ხალხს აუპატიურებდნენ ციხეში, ციხეებში, ხალხს ბიზნეს ართმევდნენ, ხალხი იყო განადგურებული და
Kinda gîtrat ratom da uci, da te urazul caușis pare, da ratom da xalx. Îmi tot nu xalx ma dai nexaro. Da sauleti, cartful xalx ara per saruketem. Da sauleti, cartful sazuga doi, bas ara prei tare xbarem. Da am scădat de cuvânt, dar merem cuvânt cuvânt situații sau. Set ma raga uketa ge gîtrebe. Esrom dai nexa cartul sazuga doi, bas rodesat. Da, arts da ucers, da, ai să ucers, europismul. Hindi mapa, bat nu bat, regismenta uga, gada ați odet, ce mi-a dat un sac, ok, Hindi, mă vii ca vii, gușe. Gada ați odet, tu șeri, vă uca în microfon. Anticorupțiul comisiei Stavris Senax. Este sașinele situația, mim dinarios, mizan, tasa huli, Halchis gagari beba. Ara tu dolari imitom vardeba rom ragatse gareshe pirobe. Ara esari shegne bulat. Agari beben rom mere shemdek modian esetebe choidze bidaki dois iseti romelia is goreli. Kartul droshas khut churian droshas pekhi rokarit. Mimi purtkhebia im goreli satvis magi rom moitmina. Khoda shegne bulat mim dinareob gagari beba mere pirdebian itsi ra tsagagebine buash gagaqidine buash zeqidi zed Ucați-vă! Mă, Zalian, trotrom, Zalian, tot. Mașina auditorie, zbodiș, mauhti, ehva meda, magi da stangad, movina, sleb, da șem de ghiseu, da ghibrunde, bit. Da, uitskot, rahteba, ai paktia, batana badri. Zalian, tot. Sim și desk, tot, im domro, Didi Adamian, e bihart, da varta, coila, nida, ce im gelob, zalian, nici nu lovan, te maze. Tumcai, ha unda va chiar oro, zalian, vinerviul, ia se tira mar maxos, fizicuri gaceu gamuceu am studia și. Modi, dau sau șechi, tot. Acedă își au dăgii brundebit. Ram moxta cu ecanăși isete. Rom uțbat agmocta. Arstru își xanzliu perioadă. Şemdegro. Mașinile de stat hamuzda țuidmeti procente. Am obdarom. Cu ecnism omalas. Xedau da da. Sau leci. Agmocta rom dres. Uțta tertmeti procente. India izcleu bismi xeduit. Am obsrom mas unda euraziuli caușire. Cabaton gurandas da ușa vechi. Cu ecxazda şemdegad noinat sleb cuentan. Rariți. Saier tot tuliro. Politica da. Mi xelovani caliver. Ხელოვნება და პოლიტიკა სულ სხვადასხვანაირია. Აბსოლუტურად არ ეხება ერთმანეთს. Მე ესე მგონია, რომ ეს ეგრეა. Თუმცა ყველანი ვართ ამ ქვეყნის მოქალაქეები და სწორედ ამიტომ გქოვეთ თქვენი შეფასება. Აი 8 წელზე რო ლაპარაკობდი ამ წუთში. ხო ლაპარაკობდი არა? Აი იქ რაღაც ჩოჩქოლი რო იყო. 2008 წელზე არ თქვი? კი, 2008 წელს იყო. Მაგას გეუნები. Აი ოთარი იღებდა კინოში უარი თქვა ფილმზე მოსკოვში. Ოთარი წლების მანძილზე მიდიოდა მოსკოვში და მხატის თეატრში ოლეგ ტაბაკოვის მიწვევით თამაშობდა სპექტაკლს, რაშიც მიიღო სამი პრემია, სტანისლავსკის პრემია, ეს შენ გესმის ვინცე იყო სტანისლავსკი, თქვენს ალბათ იცით ვინ იყო. Კუმირი და თოლია ჩეხოვის პრემია. Ai amdeni premia miigo da Rogorski gaigo 8 წლის ამბავი ძალიან დიდი ბოდიში მოუხადა
Tabakov, Stromel Masmiicuia, da, Zamovida, Ucan, mi agarvi tamașepo. Ai, ai să riciueni, pasuhi. Didi Madloba, rasit, cu un cabotonul Hatuna, ratom șeițuala, ase, es procente, biotsta, tertmeti procente, es araris, patara, macionebeli. Cehan Ketiam, obdarom, amuțta, tertmeti procente, arsebops, eciu, rom, șesa, zebeli, acolo araris, soame, razul, ca și rismom, hremagram, pact, ero, esti prebiaris, da debu. Mogesal mă bit. Talian zime poni darbașii, da aramarto darbașii samtu chiar doi sări zânare climi sărat xde ba cuie canașii. Atunci când tal să xadă marte eu pasu fiarar se vopse sări talian complexuri problema. Tabit cu timi tiriat cu năxenet gădat se mis anunșirom. Socialul economicul ma probleme ma țana țula. Ei la zemt că unul își acarte o teritoriul întreiano bistema. Pasu xizer tertimi martule ba amașii sărat zebni. Samțoharu, Cakartvelos, ukalebli, ukala helisuflebis, danashaulia, isrom, dres, Cakartvelos, azugadoebis, garkouli, nacili, dgas, zalien, tragikuli, dam, zime, arčevanis, cinaše, airčio, socialuri, de economicuri, stabiluri, da, etil, da, tu sahalnicipos, da, munki, de bloba. Esaris, is, rasac, verc, armovid, gendit, verceri, čuengani, odzahuticelis, cin, roca, albat, ukalebli, ukala, videkit, da, Cakartvelos, da, munki, de bloba, istus, vibrzotit, avela, taoba, erta, dišujati, gamonaklisis, garda. Ეს არის უპირველესი მიზეზი. Კერძოდ ის რომ როდესაც ადამიანს არ აქვს საკუთარი შვილის სიცოცხლის გადასარჩენი ფული ძალიან ძნელია მას ის დგას მართლაც უმძიმესი არჩევანის წინაშე. Სოციალურ ეკონომიკური პრობლემა მოიგვაროს თუ ქვეყნის დამოუკიდებლობაზე იფიქროს და ძალიან ძიმეა ის რომ ჩვენ დღეს ამ ალტერნატივის წინაშე დავდგეთ. Რატომ დავდგეთ ახლა ამ ალტერნატივის წინაშე? Აქაც საკმაოდ კომპლექსური მიდგომა არის საჭირო. Დასავლეთი, რომელიც საქართველოსთვის იყო და რჩება უსაფრთხოების მთავარ ფარად. Დასავლეთმა დაუშვა ერთი ძალიან მტკივნეული შეცდომა. Კერძოდ ის, რომ მან შექმნა პოლიტიკური ელიტა. Გნებავთ საზოგადოებრივი ელიტა. Მაგრამ მან ვერ თუ არ გააკეთა ის, რომ ეზრუნა ამ ქვეყნის მოსახლეობის სოციალური და ეკონომიკური პრობლემების გაუმჯობესებაზე. Მე რას გულისხმობ მოსახლეობისთვის, ცოტა უფრო ჩახედული მოსახლეობისთვის, ცოტა უფრო გასაგები რომ იყოს. Სწორედ დასავლეთის დახმარებით სამხრეთ კორეამ შეძლო პირდაპირი ფინანსური ინვესტიციებით. Სამხრეთ კორეამ შეძლო რომ ქცეულიყო რეგიონში ეკონომიკური სასწაულის მომხდენ ქვეყნად და ჩრდილოეთ კორეის საპირწონად. Ეხლა იმისი საუბარი რომ გვერდით რუსეთი და მუდმივი დესტაბილიზაციის საფრთხის ქვეშ ვიდეკით, ეს არაფერს არ ამართლებს. Საქართველოში სხვანაირი მიდგომები იყო საჭირო. Საქართველო უნდა ქცეულიყო ეკონომიკური სასწაულის ქვეყნად რეგიონში და დღეს აღარ დადგებოდა ის საკითხი რაც ბატონმა ბადრიმ ბრძანა. Mie ar minte ეს თემა გავიმეორო, მაგრამ თქვენ ბრძანეთ რომ ვაშილზე ყიდი ზოგიერთი ქვეყნის დამოუკიდებლობასა, მე ამ ფორმულირებას არ ვიხმარ, მაგრამ ის რაც მე ვთქვი ფაქტობრივად იგივეა, რომ ადამიანები სოციალური და ეკონომიკური პრობლემების გამო იძულებულნი არიან ასეთი მძიმე არჩევანის წინაშე დადგნენ. Ერთი რაც აუცილებლად თქვენი კოლეგების თემას უნდა შევეხო. Ხატნა მოგცემთ კიდევ სიტყვას. Ახლავე უკაცრავად რა, იმიტომ რომ აზრს თუ არ ჩამოვაყალიბე, რეალურად მიდის ჰიბრიდული ომი. Ქვეყნის წინააღმდეგ ეს ორი მიმართულებით იშლება. Ეს არის საინფორმაციო პოლიტიკა და პროპაგანდა, რომელმაც წალეკა საქართველოს საინფორმაციო სივრცე და ჩვენ სამწუხაროდ ფაქტობრივად კაპიტულაცია გვაქვს რუსული საინფორმაციო პოლიტიკის წინააღმდეგ, იმიტომ რომ მე ვერ ვხედავ ორგანიზებულ საინფორმაციო პოლიტიკას, რომელიც შეძლებდა ამ ნაკადის დაბალანსებას. Რუსეთს თავისი მიზნებია გასაგებია, მაგრამ შენ რომ სახელმწიფო ხარ, შენ ხომ უნდა ქონდეს ალტერნატივა და მეორე ეკონომიკა, რომლითაც რუსეთი ცდილობს რომ გაცილებით უფრო ეფექტურად და ხანგრძლივადიანად გადაამყაროს საქართველოზე გავლენა, ვიდრე ის იქნებოდა ტანკებით. Მეორე თემა, ჩვენ რას ვაკეთებთ და რა პერსპექტივები აქვს საქართველოს გასაგებია? ყველაზე მწვავე ეროვნული საკითხები ასე გადანაწილდა. Პირველი ადგილი არის სამუშაო ადგილები, შემდეგ არის ფასების და ინფლაცია და სიღარიბე და მხოლოდ ამის შემდეგ არის ტერიტორიული მთლიანობის საკითხები. Შეიძლება ითქვას, რომ დავიწყდა ხალხს ის, რაც მოხდა თუნდაც 2008 წელს, ბატონო დიმიტრი, რომელიც ძალიან ახლოს იყო ჩვენს აწმყოსთან, ხო? მოდით ქალბატონო ინგა, პირველ რიგში შევეცადოთ, რომ დარბაშიც და აქ ხვდთ ყველა ადამიანს, ვთხოვოთ, რომ ჩვენ ვეცადოთ არა გავემიჯნოთ ერთმანეთს, არა შეიძლება დაუახლოვოთ პოზიციები, თუ კი არსებობს ამის შესაძლებლობა და მე შევეცდები. Ძალიან რთულად წარმოვიდგენია აქ პოზიციების, იმ პოზიციების დაახლოება, ეხლა რაც აქვირ ნახეთ, დიახ. Ჩვენ ყველანი ვართ ერთი ქვეყნის შვილები და ჩვენ არა გვაქვს სხვა სამშობლო, ჩვენ ვალდებულნი ვართ უბრალოდ გამომნახოთ ის საერთო რაციონალური წერტილი გადაკვეთის, რომელმაც
unda ჩაგვაყენოს ჩვენი ქვეყნის სამსახურში. Ქალბატონო ინგა, პირველ რიგში თქვენ მიერ დასმულ შეკითხვასთან დაკავშირებით, რომელიც ნოსტალგიას ეხება. Veranel nostalgias, veranel nostalgia, uprasorat, verz dasavletit, verz aghmosavletit, ver gadaparavs, verazdrus, chveni mokhalakeebis tsrapos, progressisken, modernizmisken, demokratiisken da es archevani. Kartvelma khalkma martlats 1999 cels gaaketa, rodesats sakartvelo gaxta Evropis sabchos tsevri, sakhantsipo da martlats progressis da modernizmits aris Evropashi. Chveni politikuri gaertianeba matchoris tulis, rom sakartvelo ari ertiani evropuli ojakhis tsevri, magram chveni devizi, ai zalyan moklet da lakonurat rom gamokhato aris ra. Evropisken samezoblo politikis mogvarebisa da matchoris Rusetis federatsiasta. Tumtsa tken politikur gaertianebas pirdapir bralad uqeneben prorusulobas Nino Burjanadze da ushatis lideri, romelsats tken tsarmoadgen politikur gaertianebas Paklona Garaze skadri axsos qelas. Akidan gamomdinare maks tsoret tkentan dia. Kalbatonma Nino Burjanadze NDI-s mier dadebuli kulevebis gamotsxadebistanave gaaketa zalyan mishnolovani gantsxadebebi, albat tkenis moisminet ert satelevizio talk show-shi da ratkmaunda sazgadobis didi natsili absoluturat iziarebs im garemoebas, rom ar sheizleba chven mkondes tsrapva sait kenghats ise rom amas ecirebodes chveni kveqnis territoriuli mtlianoba. Me ese davsvavdi jurnalisti ro kopilo qavi kitqvas. Ani chveni tsrapa dasavletisken itsirabs territoriuli mtlianobis aghdgenis perspektiva. Tu ki itsirabs, tu ki itsirabs da me amasats shevekhebi autsiloblat da NDI-s mier dasmuli shekitqvebi matchori zalyan seriozuli ganjis sagani unda ipos. Rogor aghmochta prioritetta shoris prioriteti, romelis ar aris tanazomadi sotsialuri mnishnolobis problematikastan urtier dapirispirebis tvalsazrisit, es aris ze misia da ამოცანა. Ეს არ არის, ასე ვთქვათ, თანაზომად ისეთ მნიშვნელოვან თუნდაც საკითხთან, როგორიც არის დასაქმების თემა. Არა, ყოველთვის ასე იყო კვლევებში, თქვენ ჩემზე კარგად ალტერნატივა გაჩნდა. Კითხარი როგორ დგება, ანუ პრიორიტეტული თემების მიხედვით და ტერიტორიული მთლიანობა ყოველთვის იდგა ამ თემების ამას ვაყენებთ ჩვენ ეჭვის ქვეშ. Namdulat. Rat cuma unda armjer. Jeset pirolshi getqitrom NDI-s mier gamokveqnebuli araerti dasquna gamxtara obyektorat echvis ase vtkvat sagani. Araerti. Mitumetes rotsa sakitxi ekheba imas, rom kveqnis territoriuli mtlianobis aghdgenis sakitxi agar ari pirvel sam prioritetata shoris. Khom ar sheileba politikuri shepasebis tvalsazrisit es ganxiluli iknes, rogorc araghiarebis ukve deklarirebuli ასე ვთქვათ, პოზიციის შეცვლის მცდელობა მომავალში, რომელიც დაეყრდნობა საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვის საბოლოო შედეგებს. Ეს ერთი. მეორე. Კარგეთ, კარგეთ. Მაგრამ მეორე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ამას ეხება, ეს არის მევლუდ ჩავუშოღლუს გაკეთებული გუშინდელი განცხადება, ეს არის თურქეთის საგარეო მინისტრი, რომელიც პირდაპირ გააკეთა განცხადება, რასაც გამოეხმაურა ძალიან ბევრი მისი კოლეგა, საქართველოს ვარშავის 2016 წლის სამიზე, ნატო სამიზე, მხარდაჭერილი იქნება ნატოში ინტეგრაციის საკითხებთან დაკავშირებით. ანუ თქვენ მხარს უჭერთ და ქალბატონ მაიასთან და შემდეგ. Აი გენერალური კითხვა, გენერალური კითხვა. Რა თქმა უნდა, ევროკავშირში, ევრო ინსტიტუტებში ჩვენი ინტეგრაციის საკითხი, ეს არის ის სანუკვარი ოცნება, რომელიც სამწუხაროდ ოცნებად დარჩა არასწორი და გაუაზრებელი პოლიტიკის წარმოების გამო. Ჩვენი პოლიტიკური ორგანიზაცია საერთოდ არ განიხილავს, ესეც მინდა იცოდეთ, ევრაზიულ კავშირში საქართველოს გაწევრიანების საკითხს. თუმცა ჩვენ მოვისმინეთ მაგალითად ქართული ოცნების წარმომადგენელთა და აქ არიან ხო ქართული ოცნების წარმომადგენლები, ალბათ ისინი გააკეთებენ კომენტარს, გამახსენდა ეხა გოგითოფაძე თავისი განცხადებით ევრაზიულ კავშირთან დაკავშირებით და ამიტომ ბევრი კითხვა ჩნდება. ძალიან ბევრი ხელისუფლების ერთ-ერთი სუბიექტი. თანახმარი ვარსკვლავი არა, აი თქვენ, აი ყველასო შევეკითხოთ, ერთმანეთზე საკუთარ თავსაც ვკითხოთ, რომ მოხდეს საქართველოს ინტეგრირება ნატოში ქვეყნის ოკუპირებული ნაწილის გარეშე. ვინმე არის თუ არა თანახმა, აი ამ დარბაზში, რომ მოხდეს საქართველოს ინტეგრირება ნატოში აფხაზეთისა და ცხინვალის გარეშე. თუ შეიძლება აიწიეთ ხელი. Ერთი ადამიანი მაინც არის აქ, რომელიმე? მოდით ამ კითხვის გადავალ. არ არის, დიახ, ზუსტად ესე დგება საკითხი. მიეცი, ზუსტად ესე დგება საკითხი. ტერიტორიების გარდა. ამიტომ არის, რომ ჩვენი დასავლელი პარტნიორები ძალიან ჩქარობენ, ქალბატონო ინგა, ამიტომ არის, რომ სასტრაფოდ იქნა გამომცხვარი NDI-ის დასკვნა, ამიტომ არის, რომ მეუ ჩაუშოვდო აკეთებს ამ განცხადებას. კარგით, კარგით. ამიტომ არის, რომ პოლიტიკური მიზიდულობის ცენტრი კეთდება მარგველაშვილისა და ალასანიას შემდგომი ალიანსის, პოტენციური ალიანსის შექმნის ბაზაზე და ამიტომ არის, რომ პოლიტიკური
გაერთიანებულ დემოკრატიულ მოძრაობას საერთოდ არანაირი ასე ვთქვათ შეფასება არ მისცა ინდიაიმ შეფასების გარეშე დატოვა თქვენს ორგანიზაციაზე არ ვსაუბრობთ ჩვენ ახლა ვსაუბრობთ ტერიტორიულ მთლიანობაზე არის თუ არაო ვინმე თანახმა მოდით მე დიმიტრი ლორთქიფაიძის კითხვით გადმოვა თქვენთან ქალბატონო მაია ქალბატონო მაია დიმიტრი ლორთქიფაიძისგან გადმოვა თქვენთან მან დასვა კითხვა არის თუ არა ვინმე ამაზე თანახმა რომ ამ ტერიტორიების გარეშე შევიდეთ მე სათქმელი მქონ მაქვს ბუნებრივია მაგრამ არ შემიძლია რომ არ გამოვეხმაურო დიმიტრი ლორთქიფაიძის ამ სრულიად არა მართლ არა არა აბსოლუტურად ხელოვნურად და ყალბ კითხვას რომელიც იმ თავითვე უკვე რომელსაც შეცდომაში შეყავს მსმენელის და მაყურებელის იმიტომ რომ არავინ არ ითხოვს საქართველოსგან აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის გარეშე შესვლას ესეთი რამე არ არის უბრალოდ ფიზიკურად არის მაგრამ მე ახლა არ მინდა კომენტატორის როლში გამოვიდე და ამიტომ მთავარზე გადავალ რაც ჩვენ ყველას ალბათ დაგვიგროვდა სათქმელი პირველ ყოვლისა რაც თავარია რაც არის ფუნდამენტური ის უნდა ითქვას და უნდა ითქვას ხმამაღლა რომ ის რაც ხდება დღეს ეს არ არის რაღაცა შემთხვევითი შტრიხები და ეს ნამდვილად არის ერთიანი რუსეთის ერთიანი დღეს ომისგან განსხვავებით ჰიბრიდული ომი აბსოლუტურად ეთანხმები ქალბატონ ხათუნას ამ დეფინიციაში ნაწილი და არანაირ შემთხვევითობას არ აქვს ადგილი ეს არის პროპაგანდა ეს არის ეგრეთ წოდებული არასამთავრობოების შექმნა დაფინანსება და ნუ რა როგორც კი შეუძლია ამ პლანკ დათვს რბილი ძალა გამოიყენოს მაქსიმალურად ცდილობს აი ამ რბილი ეგრეთ წოდებული ძალით იმოქმედოს ეხლა რაც შეეხება იმას რომ ჩვენ აქ ითქვა ესეთი რაღაც ითქვა რომ არის ესე იგი წინააღმდეგობა იმაში რომ საქართველოში საერთოდ ესე იგი უკაცრავად ამერიად მაპატიეთ დამავიწყდა რა რის გმა მინდოდა იმდენად ავღელდია ახლა 10 წუთის წინ ამას რასაც უყურე კარგით გავაგრძელებ ამას თავი დავანებოთ მე ერთი რამის გმა მინდა ყველა არ არსებობს არანაირი იდეოლოგია არ არსებობს სოფლიოში არ ყოფილა მსგავსი პრეცედენტი როდესაც ნებისმიერი კაცი ჭამია იდეოლოგიაც კი ყოველთვის მოდის სიკეთის სახელი არ არსებობს იდეოლოგია დაწყებული ფაშისტურით დამთავრებული ნაცისტურით დამთავრებული კომუნისტურით რომელსაც აი რომელიც დაუშვათ თავისი ზეობის ჟანს და ნებისმიერ დროს ის ამბობდა რომ მე მინდა ის ყოველთვის ამბობდა რომ მას მოაქვს სიკეთე ადამიანებს რომ იქ არიელებია ვართ და უნდა გავწმინდოთ ებრაელებისგან კომუნისტები ამბობდნენ რომ აგერ ესენი არიან კულაკები ის არის მეფე ის არის და ნუ მარტივად რომ ვთქვა ყველას გასაგებად და ანუ სიკეთის სახელით ხდება ნებისმიერი ბოროტება ყოველთვის რასაკვირველია ეხლა გამოკითხვას რაც შეეხება უკაცრავად ქალბატონს ვიცნობ შორიდან მაგრამ სახელი დამავის და რომელმაც თქვა რომ ევრაზ გამოკითხვის დროს ევრაზიულ კავშირში გნება თუ არა ხო მაპედეთ და ხო ვიცი უბრალოდ სახელი და გვარი დამავისა და ქეთი ბოჯგუამ ახსენა კიდეც რომ ხალხს ისეთი პროვოკატიული ფორმით ძალიან დიდი მნიშვნელობა კითხვის დასმას და თანაც განსაკუთრებით იმ დროს როდესაც სამწუხაროდ ჩვენი ნუ ახლა ვაღიაროთ ჩვენი მოსახლეობის გარკვეული ნაწილი არ არის ახლა ისეთი ინფორმირებული და განათლებული ამასაც უნდა მივაქციოთ ყურადღება და ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა კითხვის დასმის ფორმას და ის უწულებ დასმულ კითხვას. არა, მე ამ შემთხვევაში ამაზე არ ვამბობ. როდესაც დიმა ლორთქიფაიძემ თქვა ახლა დიმა ლორთქიფაიძის კითხვაზე არ ვსაუბრობ, ჩვენ აქ ვსაუბრობთ. მაგრამ ქეთის რაც შეეხება, ქეთი უკაცრავად ქალბატონი ქეთი ბოჯგუას მონაყოლს, როდესაც ეკითხებოდნენ ადამიანებს, რომ აი ამ ევრაზიულ კავშირზე არიციან ამ ადამიანებმა რა არის ეს ევრაზიული კავშირი და თანხმობას აძლევენო. აი ამ წუთას ხო თქვა რა. ანუ ეს ძალიან დიდი განმანათლებლო სამუშაო იყო ჩასატარებელი და რასაკვირველია ვისი მხრიდან ყველა ხელისუფლების მხრიდან და მე ვეთანხმები ქალბატონ ხათუნას ნაწილობრივ ბოლომდე ვერა ცხადიან მაგრამ ნაწილობრივ რომ ყველაზე დიდი ომი ჩვენ წავაგეთ საინფორმაციო ომი იმიტომ რომ ბევრად იმაზე მეტი კი არა მე გულისხმობ წინა ხელისუფლების დროს იმიტომ რომ ბევრად მეტი გაკეთდა წინა ხელისუფლების დროს ვიდრე აი როგორ გითხრათ იცით ამისი აფიშირება კარგი გაგებით ხდებოდა გარეგნული მხარეების იქ ინფრასტრუქტურა ყველაფერი საჭიროა მაგრამ იდეოლოგიური მხარე აი ის რას რამტერი ყვავს აი ესე ჩამოკიდებული ეს 200 წელია 300 წელია ამაზე ნაკლებად იყო სამუშაო თქვენ ფიქრობთ რომ ნაკლებად იყო პირიქით თქვენი ოპონენტები ამბობენ რომ ის განცხადებები რომელი განცხადებების დაუშვათ მაშინდელი ხელისუფლების მხრიდან კეთდებოდა კიდე უფრო ძაბავდა ამ
situația asta, ara ertia se timogismeniat, modit me pirda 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 ძალიან ისევ იმასთან ბრუნდები რომ არ არსებობს სიკეთე ბოროტება არასდროს არ ყოველთვის მოდის სიკეთის სახელით ჩვენთვის არ არის ახალი არ ახალია ის რომ პროქართული გესმის ერთი ხუთი წელია მეტი კიდე პროქართული სინამდვილეში სამწუხაროდ პრორუსული ძალების ერთადერთი იარაღი არის ეს ეგრეთ წოდებული პროქართული და ამას პირდაპირ ამბობს ალექსანდრე დუგინი ჯერ კიდე 2019 წელს რომ პროქართულის ქვეშ იგულისხმება პრორუსული. Კარგი. დიდი მადლობა, მე ვიდრე გიორგი მიქანაძეს და მუხრან ბურჭულაძეს დაუსვავ შეკითხვას, მანამდე მოდით ერთად მოусმინოთ პატა ზაქარეიშვილს. ბატონო პატა, საღაო მშვიდობის, ძალიან დიდი მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ხომ არ ფიქრობთ რომ შესაძლებელია ეს პროცენტები რომელიც დაიდო ამ კლევის მიხედვით რომ 2008 წლიდან განსხვავებით ასეთი მნიშვნელოვანი პროცენტი დაფიქსირდა, ვინც დაუშვათ ევრაზიულ კავშირს ემხრობა, შეიძლება უკავშირდებოდეს სოციალურ ეკონომიკურ მდგომარეობას, აქ იყო ამაზე საუბარი, ხათუნა ლაგაძე საუბრობდა ეხლა, ანუ ადამიანებისთვის პირველად მოხდა ამ კვლევის მიხედვით, რომ პრიორიტეტული აღარ არის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. ხომ არ ფიქრობთ, რომ ქვეყანაში არსებულმა სიღარიბემ გადაწონა რეალურად ეს მთავარი საკითხი, რომელიც ყოველთვის ამ სამეულის ერთ-ერთი ლიდერი იყო ხოლმე კვლევებში? მოგესალმებით, მივესალმები აუდიტორიას, ტელემაყურებელს. Თავიდანვე არ დავეთანხმები პოზიციას, რომ პირველად მოხდა. Მე დიდი ხანია ჩართული ვარ ამ პროცესებში, ანუ პოლიტიკურ ანალიზში. თავამაც შემიძლია გითხრათ, რომ საქართველოს ისტორიაში ბოლო, თქვა, კონფლიქტები 90-იან წლებიდან მოყოლებული, სამჯერ, ოთხჯერ მაინც იყო, როცა ტერიტორიული მთლიანობის საკითხი გადადიოდა 4-ის უკან. მე-17-ი ყოფილა. მაგალ 2002-3 წლებში 23 წერია სტატია, მახსოვს კარგად, ძალიან კარგი სტატია ჰქონდა იულიანე ხაინდრავა, სწორედ ამ საკითხზე, რომ რატო მოხდა მე-17 ადგილზე ტერიტორიული მთლიანობა 2004 წელს ეხება დაახლოებით ეს მომენტები. Ანუ ამას ქვია სოციოლოგია მიძინებული პრიორიტეტი. Ანუ როცა მნიშვნელოვანი აქტუალური საკითხი, მაგრამ რაღაც სხვა საკითხები დროებით ფარავენ ხოლმე მნიშვნელოვან ფუნდამენტურ საკითხებს. ასე ვიმეორებ, 2008 პირველად არ ხდება. ხო, პირველად არ ხდება, კი, როცა 2008 წლის შემდეგ შეიძლება პირველად იყოს გეთახვით, მაგრამ ანუ საქართველოს ისტორიაში მოხდა რა, როცა სხვა პერიოდში სერიოზული საკითხი დროებით გადადის უკან, იმიტომ რომ სხვა მნიშვნელოვანი საკითხები წინ იწევს. ეს კი არა რომ საკითხი თავისთავად იკარგება, სხვა საკითხები აქტუალური ხდება. Ეს არის, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ ამაზე არ ვარ. Რატომ არ არის მას დღეს აქტუალური? Თუ შეგიძლიათ რომ მიპასუხოთ, სამეულში რატომ ვერ მოხდა? Ეს არის ქვეყანაში არსებული სიღარიბის გამო, დაუსაქმებლობის, სამუშაო ადგილების ძალიან რთული პრობლემის, ფასებიზნის, ინფლაციის და ასე შემდეგ, თუ იმის გამო რომ შესაძლებელია იგივე ხელისუფლებიდან ძალიან ბევრ ადამიანს ესმოდეს ასეთი ტიპის განცხადებები, მაგალითად რომელიც გოგითოფაძემ სულ ახლა ხანს გააკეთა, რუსეთს ცოტა უნდა დავუთმოთ რკინიგზა, ბაზები, ნავთო ტრანზიტი და ასე შემდეგ. ანგნება თქვენი არაერთი განცხადება შეიძლება ბევს არ მოსწონებია კიდეც რუსეთთან დაკავშირებით. ხო, არა, არ მოწონებს სხვა საკითხია, ჩემი ფრთხილი განცხადებები სულაც არნიშნავს რუსეთის სასარგებლო განცხადებებს. ჩემი ფრთხილი განცხადებები, როგორც წესი, მიმართულია იმ სტრატეგიის მიმართულებით, რომ ჩვენ თავი ამოცანა დასავლეთი, ნატოში გაწევრიანება, ევროკავშირში და ეს უნდა ხდებოდეს რუსეთთან კონფრონტაციის მინიმიზაციით. ანუ რუსეთთან კონფრონტაციის მინიმიზაცია არის ევროპისკენ სწრაფვის ნაწილი და არა თავისთავად თვითკმარი რაღაც პროცესი. ანუ ჩვენ ეს ყოველთვის მიუღებელია რუსეთთან ურთიერთობის დალაგება, როგორც რაღაც ფენომენი პარი ფენომენი. ეს არის ნაწილი, რათა ამ კონფრონტაციამ, თუ შესაძლებელ კონფრონტაციამ ხელი არ შეგვიჩალოს დასავლეთისაკენ, რასაც ჩვენ მოგვიწოდებს და მოგვიწონებენ დასავლეთში, რომ ჩვენ ძალიან გონირულად ვიქცევით, რომ მაქსიმალურად ვცდილობთ ფრთხილი პოლიტიკით მეტად სწრაფად ვიმოძრაოთ დასავლეთისაკენ. რას ნიშნავს ფრთხილი პოლიტიკა, ბატონო პატა? პუტინი არ არის საქართველოს მტერი. პუტინი რატომ ამ მტერი ჩაჯდა ტანკში, შემოვიდა და ხალხი დაკვირდა? ეს თქვენი განცხადება? არა, ჩემი განცხადება კეთილინება და ზუსტად მოიტანეთ ცოტა. ეს ჩემი განცხადება არ არის. ჩემი განცხადება პუტინი ვერ იქნება. ვერ იქნება და ქართული მეგობრი ჩემზე კარგად გესმით და არ იქნება, რომ არ არის დიდი განცხადება. პუტინი ვერ იქნება მტერი.
Ho, imitor. Adamiani vericneba, სახელმწიფო სტერი შეიძლება იყოს ხოლმე სახელმწიფო. Da, tu ar ginda textebis gatzaketkhva, gintkveni iqot, gintkhvani iqot, chems mshloba ara. Mato satavurebi tkvens khos. Amito tekste ar mkhonia, Adamiani, amagat Merkelia, Merkeli iqo mag gaaket ekhla gantskhadebebi iqo Moskovshi, etkhel arusenebia setqo Hitleri. Sulabobda National Socialist Germania. Anu Ketli vineboda nu va cline სახელმწიფო საქართველოს. Ერთი ადამიანი ვერ იქნება სახელმწიფო სტერი. Ეს იყოს ხოლმე რუსეთი. Მითხოვეს პუტინს აქ 75%-იანი ნდობა რუსეთში და Ketli vineboda ამას თვალი გაუსწოროთ. Და ერთი ადამიანი არ შეიძლება იყოს ის ვისაც ჩვენ გვინდა. Ამიტომ არის ჩვენი რაღაც პრიმიტიულობისა და რაღაც პროვინციალიზმის დამოკიდებულება რომ ერთ ადამიანზე გადაგვაკ და თვითონ ახსოვს ორი რუსეთი, სამი რუსეთი, მედვედევი იყო იგივე პრეზიდენტი და კაციშვილი ხმას არ იღებს მედვედევს. Anu Ketli vineboda ცოტა გავაფხიზოთ, გავახილოთ თვალები, დავინახოთ რეალური მტერი ვინა და nu ცხრკიდან თუ ეს მოძრაობა რათა მართლაც არ მივიღოთ ის შედეგები. Რა შეიძლება შედეგებს? Სოციოლოგიური კვლევა არაზოს არ შეიძლება იყოს აბსოლუტურად მისაღები ან აბსოლუტურად მიუღებელი. Ანუ თქვენი პასუხი როგორია? Ფიქრობთ რომ ხალხში არსებობს რუსული ნოსტალგია თქვენს თანამოქალაქეებში? Ragat procentepsi albat arsebos, magram aravita shetqvashi es ar sheliba aghematebodes 7%-sats ki. Chemi mosazrebi, rakit chemi mosazrebas mekitkhebit, kho? Anu ashkara rom, ekhla ai nakhet Britaneti aiget. Ekhla kha chata da Britanetshi archevnebi. Da qvela sotsiologuri qleva achvenebda, ro leiboristebi da konservatorebi tanabrat midiodnen da uprecedentot ga sva shedegi daido archev dado archevneba. Anu es ar ari kartul sazogadobis problema. Es ar ari sado es sazogadobis problema, ro sazogadeba qlevebshi svanerad ikseva da igi archevnez svanerad ikseva. Samarchevneba, saparlamento, saprezidento, adgilobrioba, kapilot salsakha dachvena ro, pirvel orad gilze gasul politikuma zalam 80% aigo, es ari pirvel ori zal aris, prozdasal ori zalebi. Anu 20% ar fikrob, rom es aris realuri machvenebeli 31% es ar mi ar fikrob, es jes ეს არ ფიქრობ, მაგრამ ეს ანიშნავს, რომ მე ვშვიდები. Ეს შეიძლება იყოს სერიოზული შეტყობინება. Დაახლოებით ეს იმას ნიშნავს, რომ ეგ იმთან რომ მიხვალდა, შეიძლება ანალიზები იყოს, შემაშფოთებელი და დამაფიქრებელი, შეიძლება დაკვაყოფილდები. Მიდიხარ და მეორე და მესამე დაკეთებ ანალიზს. Ანუ ეს არის საგარკვეული სიგნალი, მაგრამ მაშკარა, თქვენ ხო გამოკითხვა ჩაატარო სოციოლოგიური ნორმალური და დასვათ კითხვა, რა განსხვავება ევროკავშირსა, ევროპის საბჭოსა, ევრაზიასა, უმრავლეს შემთხვევაში კასო საზოგადო დიდი ნაწილი ვერ გეტყვით. Ორი სამივეგან არის ევროპა. Da, როგორც ესე მინადა ევრაზიაში პირველი არის ევროპა, ღრმათ ვარ დარწმუნებული რომ და თვითონ კვლევებმაც ქვეს რომ საზოგადოებაში იწვევდა ან გამოკითხულებში იწვევდა დაბნეულობასო. მართალიცა, ასე რომ მე არ მინდა, საერთოდ მინდა ყოველთვის გითხრათ რომ მე მაგალითად არასოდეს ვენდობი სოციოლოგიურ კვლევებს, ყოველთვის მაინტერესებს. Ყოველთვის მაინტერესებს სოციოლოგიური კვლევა არ არის სარკე საზოგადოების. Სოციოლოგიური კვლევა საზოგადოების ნაწილია თვითონ და არა ფოტოსურათი საზოგადოებისა. Ამიტომ ანალიზი ჭირდება მას და არა ემოციურ დამოკიდებულება. Დიდი მადლობა, თუმცა ეხა ხათუნა ლაგაზიძის რეპლიკა იყო აქ ძალიან სახალისო, საინტერესო ეს კვლევა, რაზეც თქვენ ამბობთ რომ ხალხში ჩაატარეთ, პარლამენტში რომ ჩავატაროთ, რა სურათ მივიღებთო? აბსოლუტურად. კარგი. პოლიტიკოსებიც კი ურევენ ერთმანეთში ევროკავშირსა და ევროპის საბჭოს. დიდი მადლობა ბატონო პაატა, ძალიან დიდი მადლობა. ეს იყო პაატა ზაქარიაშვილი, მე კვლავ ჩავალ მაგიდასთან ამ შეკითხვას. თქვენ რა სიტყვით? რა სიტყვით თქვენ მუხრან? რა შეიცვალა ქვეყანაში ისე, რომ ადამიანების 31% აფიქსირებს ამ პოზიციას? მოგესალმებით პირველ რიგში ყველას. Ძალიან სამწუხარო რეალობაა, რომ ჩვენს თვალწინ მიდის კამათი, მოყვასი ჯობია თუ მტერი. Რა თქმა უნდა, რუსეთთან დაპირისპირება და კონფლიქტები არავის არ დავიწყია და არ შეგვიძლია დავივიწყოთ, იმიტომ რომ ეს არაერთხელ მომხდარა და სულ ცოტა ხნის უკან გავთავისუფლდით ამ ქვეყნისგან. მეორე, მე მახსენდება ბრიტანული გამონათქვა მია ასეთი, რომ ყველაზე ბრმა ის არის, ვისაც არ უნდა დაინახოს. შესაბამისად, მთელი ერი ვერ იქნება ბრმა.
ratinge rapi colegișe de gheba, asevia ciuena, garda emisarom, mateba ima damiane bisericusarom, leți harsu cers, ocupantaner tobas, asevia ciuena, heli suplebis ratingis cu trei ordenați. Esertal ramesus om has. Ciuena, halfis. Izdeba rusului, nostalgia, da, heli suplebis uardeba ratingi, da, ne. Am să fac tauzi ganopiro, bili factori bi, vinaidan. Ciuena, halfis, zalem capio, arceuani, da, ciuena. Erși ședga consensusul i-a sevut cuat, dar mi se arceva ni-am. Gradii economici sunt cone, usapt hot, au dat și sunariani, euroal natlicuri siurcis, euri sahancipo, dar bizina sposeli. Modi, șemdec, șemdec, pactos ca usam has. Dar las nici nas bizina sposeli, tu șemdec. Pirueli, ganma pirueli pactori, erta ertiram bierom, și ericați sul ertia, inaci mai pusaci mus. O să dau trei sati. Cueuneva, heli supleba, rom, soplis meurneuba, aris, sahamcipo economic, izmit gradobis, garma pirovebeli, erteti nișnolovani segmenti, tumca, a espero, miaba, pir da pir, rusetis bazars, rogor picrop, klehi, romelic schourops, soplat, da is aris absolut, ara informirebuli, europoli paseulubebi șesaheb, europoli bazaris șesaheb, rogor picrop, rar ce vans, ca ketebi. Rusula ce vans? Rasa ca urelie, rodisa ce vans? Odzda. Popularizarea asta, rusului bazarisa, rarcevani una gaketos, ara informire bulma, glechma romelic, mțuanili simeda da darceni. Didi matloba, ganakzet pida pe Gheorghi, Gheorghi Mikhanadze, smitsem si. Oilas cumorba gamo echma ura, da, mec amas gamo echma ura, bilogos darbași Davids, gaj da me pikro pro zalien ktxot, ro asuhiz gebloba, saertot kaac nobierot, ra ahal gazdam, tavisi donis asuhiz gebloba, da upros ma adamienma, tavisi donis asuhiz gebloba, ro casit sakit hebs ganu ichilav, da este demonstracie psatareb, txot, kueni, șesa ba misat arcerti poziție, arcem tu izdalbat, nu arcerti normalul cartulist, tu izmisa rebi arikneba, sam cuharu. Dimitorul taus controlul, unde gauci, dimitorul tu izmisa canis poziție, bia, vom să-ți gamohatau. Garda misa rad zbaton ma boseli, brzana, ho, igivia, rad sa ia madamia nebmečat, ares gadat se misci. Ubrot, meorem harea karar se pops, ho. Amito, compromise bise na unda vis aulu, da medzalin didit ho na macro. Ac, ძალიან დიდი მადლობა, რომ საერთოდ ეს თემა დაიწყე და ძალიან მინდა, რომ ეს თემა დამთავრდეს, ალბათ აქვე დამთავრდება, მაგრამ მნიშვნელოვან წილად რაღაცა წინ წაიწიოს, იცით, იმიტომ რომ თუ ჩვენ დიალოგი არ ვისწავლეთ ერთმანეთთან, კომპრომისული კომპრომისების ენა ისე არაფერი არ გამოვა. Მე ღიად მინდა განვაცხადო, რომ მისწავლია ევროპაში და ვაღიარებ, რომ განვითარება, პროგრესი არის ევროპაში ცალსახა. Თუმცა ის terminologia da is iseti pozițiebis gamohatva rogorsats akhortsieleben chveni politikosebis sazogado moghvatsebi da ase shemdeg ara diplomatiuri soplio ari saertot sva ganedze shesuli da chven saertot sva ganazu vazrovlebt icit kontekstshi ara vart aravistan arts rusetan arts europastan sad guinda tsavidet rotsa ar vicit ertmanetan dialogi garda amisa anu tkoin amot dialogi ari sautsilebeli garda amisa chven sakutar tavze ver davetankhmebi aseve ro prokartuli orient ce prorusul orient. Aba prokartuli tu ar fi, abi prorusi unde vii, o vergavi ge. Me max erti ideea. Alternativa ari ram. Moscovi, trevan delirialu barari. Moscovi anu ruseti, akedan turketi, ta mesa mečeni arcevani, da interes imat hrida neutraluri euro, eurokavši da euro integracije. Čvenc e survili, calsahat guavs. Es temak, itkuis nișnis, kuiš ardgas, NDA is kulevebi, čemi azrit, ari calsahat, sak itkuis nișne, ogon titon NDA organizacija, ratkma onda seriozulia, da gavlenian, da autoritetuli, mas čudil kuiš arvapane, magna visaci sukoetavs. Izari sakartološi da registrebuli kompanija, orieta samcaz da šemgom periodči, mojki da pehi romelic, debda am ratingebs, șesabamisat, me, es ratingebi, ari ძალიან adwili, sașuale baro, politicuri speculații, bi mu-a făcut. Facem istorie, da, mi-to marga va cătet, politicosebis ratingebs, ubralo de sari, tema, romelic, sari, ara, amași, șeile, ba, ciado, ძალიან beuri, inga, ძალიან beuri, este trotko, nahmi, șeile, ba, da, ciado, șeful tău imit, romager, patriarchis ratingi, magalia, haho, maramo, i-o timit, ro sandua, esculeva, tu ebit, visabole, ben, matlo, amit, da, meramida, utcaro, șesabamisat, es, ganț, hobar, arisaka,
საქართველოს აშკარად უნდა ევროპული ინტეგრაცია, მაგრამ არის რა, რუსეთში დაუშვათ, რუსეთში გვინდა. რატო ირჩევს საერთოდ რუსეთი ევროპა, აზია თუ ასე შემდეგ. Გინდა იმის კეთილდღეობა, დავამთავრებ. კეთილდღეობა, წარმატებები, წინსვლა, პროგრესი. Ეს არის რუსეთში სიტყვაზე. Პრობლემებია იქ, ხო ჩვენ მეზობელთან არის პრობლემები, მაგრამ შენ აგერ ყირიმის პრობლემა დგება, ხო? Მოდის ბომბებით, ვერ უმკლავდები. Ანალოგიური პრობლემა, როცა ჩვენ სვამთ აქცენტებს. Პასუხის გებლობა უნდა კონდეს, რომ ჩვენ გვაქვს აფხაზეთი, ცხინვალი, გვაქვს სხვა რეგიონები, გვაქვს აჭარის პრობლემა, გვაქვს ჯავახეთის პრობლემა, გვაქვს სხვა ქართველები ცხოვრობენ ჰერეთში. Მე ამ პრობლემაზე უფიქრია. დიდი მადლობა, რეკლამის დრო. არა, ვერ ასეთი დიალოგი ჩვენ ერთმანეთს არ გაუგეთ. Არაფერი არ გამოგვივა საერთოდ. Მადლობა, მხოლოდ ნახევარი წუთი უნდა თქვა ქალბატონო გურანდა და გავდივარ რეკლამა. Არა, მაშინ რეკლამის შემდეგ ვიწყებ თქვენი. აი, ეხლა უბრალოდ ერთ სიტყვას ვიტყვი. კი ბატონო. Შენ დაიწყე იმითი, რომ არის რეიტინგი მაღალი და რუსეთის ისა ლაპარაკია რომ რუსეთი გვინდა 31%. ხო, მომისმინე. Რა არის იცი? აი ხლებ ზივარ და ვისმენ, რასაც ვისმენ, არ მსიამოვნებს დარბაშიც რას მოხდა, ისიც არ მესიამოვნა. მე მინდა გითხრა, რომ ძალიან ცუდია, იცი? აი ეს მინდა, ეს არ მინდა, ეს მინდა, ეს არ მინდა. დალოცვილო, არ შეიძლება რომ რუსებთანაც კარგად ვიყო, იმათთანაც კარგად ვიყო, ინგლისელებთანაც. რუსეთს არ უნდა ქალბატონო გურანდა კარგად ყოფნა არ შეუძლია. Არა, იცი რა. რუსეთს მეგობრო, არ შევაწყვეტინო. რეკლამაზე უნდა გავიდე, არ შევაწყვეტინო. არა, მომისმინე. არ შევაწყვეტინო. არ შევაწყვეტინო, მუხრა. თქვენთვის ილაპარაკეთ. არ შევაწყვეტინო, უკაცრავად. არ შევაწყვეტინო, უკაცრავად მე პირობა მივეცი ქალბატონ გურანდას, გისმენ და რეკლამაზე გავა. მაინდამაინც ჩვენ უნდა ვიყოთ აი იმათთან კარგად, ამათთან ცუდად. იმათთან ცუდად, ამათთან კარგად. რა არის ეს? რატოა ეს გამაგებინე? გაუგებარია. მე არავარ პოლიტიკოსი და არ შემიძლია ვილაპარაკო როგორც თქვენ ლაპარაკობთ. მე ვილაპარაკობ იმენით, რომლითაც უნდა ილაპარაკოთ თქვენ. ადამიანებმა უნდა ერთმანეთს გაუგონ. აუცილებლად უნდა გვიყვარდეს ერთმანეთი. გაგუთავებლად ჩხუბი, ომი, აჩქარა, მოკლათ, მოკლათ, დავახჩოთ. Რა არის ეგ? დიდი მადლობა. არ მაინტერესებს თქვენი აზრი, სრულები. კარგი. არ მაინტერესებს. არ მეჩხუბები არ. მე ესე ფიქრობ, თქვენი აზრი. მე ეგრე ფიქრობ, თქვენი ეგრე ფიქრობ. მორჩა. დავბრუნდები. თქვენი აზრი გაქვს, მე ჩემი აზრი. დავბრუნდები რეკლამის შემდეგ აუდიტორიაში სიმშვიდემ და ისადგურა, ძალიან საინტერესო სტუმრები ყავს. მე მინდოდა რომ პირველ ბლოკში მიმეცა აუდიტორიისთვის სიტყვა, მაგრამ განვითარებული პროცესიდან გამომდინარე ვარჩიე რომ რეკლამის შემდეგ შემოგთავაზოთ მათი მოსაზრებები. რამდენიმე წუთში ვარ პირდაპირ ეთერში, არ გადართ. დაბრუნდა რეაქცია პირდაპირ ეთერში. კიდევ ერთხელ შეგახსენებ ჩვენი ინტერაქტივის მთავარ შეკითხვას, რომელზეც თქვენ შეგიძლია დარეკოთ, ძარი არის უფასო, რა უფრო მნიშვნელოვანია თქვენთვის სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა თუ სხვა საკითხები. საკმაოდ მწვავე საუბარი მიდიოდა აქ რეკლამის დროს. მე მინდა აუდიტორიასთან გადმოვინაცვლო, ზოგადად შეიძლება თქვენ დაგისვათ შეკითხვას, რამ გამოიწვია თქვენი აზრით, იყო აქ გამოთქმული მოსაზრება ხატნელ აგაზზე საუბრობდა, რომ ქვეყანაში არსებულმა სიტუაციამ, ეკონომიკურმა სიდუხ ჭირემ გამოიწვია ის, რომ 31% ამბობს, რომ მას უნდა ევრაზიულ კავშირში. თქვენ რა ეთქვით? ხელისუფლებამ ვერ შეძლო, რომ ხალხისთვის დაუშვათ მიეცა ის, რომ მათ არ გასჩენოდათო ნოსტალგია. მოგესალმებით პირველ რიგში. ცოტა სხვა თემიდან რომ დავიწყეთ ჩვენ აქ კვლევაზე საუბარი და მე ცოტა ჩემთვის ორაზროვანი ხდება ეს საკითხი, იმიტომ რომ საერთოდ ვინ დაუკვეთა ეს კვლევა? იქნება აქედან დაგვეწყო ეს ყველაფერი. მე საერთოდ ეჭვმებოდა რომ ეს ისევ იმ ძალებმა დაუკვეთა. თვითონ შეიძლება ევრაზიულმა კავშირმაც კი დაუკვეთა ეს კვლევა, ზუსტად იქ აი ამ ყველაფრის, თუნდაც აი ამ ბატალიების დასაწყებად. და ასეთი ორმაგი სტანდარტებით მიმდინარეობდა ყოველთვის ასეთი კვლევები. როდესაც სინამდვილეში რეალობა სხვა რამ იყო, კვლევაში იდებოდა სხვა რამ. ეხა სოციალური მდგომარეობა რომ კარგი არ არის და სოციალური მდგომარეობა რომ პირველ რიგში ქართული მოსახლეობისთვის მართლა პრობლემატური, ამაზე ხომ არავინ არ დაუთ. მაგრამ რეალურად რაც მივიღეთ, თუნდაც ომიდან დაწყებული, 2008 წლიდან დაწყებული იმ არასწორი პოლიტიკით დღეს ვიმკით ამ ყველაფერს. გასაგებია ქალბატონი გურანდა საუბრობდა იმას, რომ ყველასთან კარგად უნდა ვიყოთ. მე სამის მომხრე ვარ ქალბატონი გურანდა, რომ კარგად ვიყოთ, მაგრამ რუსეთთან არ გამოდის ასე საუბარი. არ გამოდის მეგობრული პოლიტიკა. რაც შეეხება ევრაზიულ კავშირს, დსთ-ში
იყო საქართველო მაშინ როდესაც აფხაზეთი და ცხინვალი ჩამოგვლიჯა ამ ქვეყანამდე როგორ უნდა დამარცხნოთ მე ხახნო რომ ევრაზიულ კავშირში როცა შევალ მაშინ დამიბრუნებს აფხაზეთს და იმას სამაჩაბლოს მე ნამდვილად არ მიდის ხოლო რაც შეეხება ახლა განსხვავებას მე თქვენი ყველას აქვს თავისი აზრი მე კიდევ ერთხელ მესმის რომ შეიძლება ადამიანმა იფიქროს რომ რუსეთთან რაღაცა დათმობილი პოლიტიკით რაღაც სარგებელი მიიღოს ქვეყანამ გასაგებია მე სხვა რამეს ფიქრობ მაგრამ აქვს ადამიანს ამის უფლება გასაგებია ეს ყველაფერი რომ აქვს ადამიანს ამის უფლება მაგრამ იცით რა არის მე ნამდვილად არ მჯერა იმ ქვეყნის რომელიც ერთი ხელით ავტომატით მემუქრება და მეორე ხელით ტერიტორიებს მგლიჯავს მე ნამდვილად არ მჯერა ამის დიდი მადლობა თუმცა ჩვენთან აქ იმყოფება ადამიანი რომელსაც ჯერა ყოველ შემთხვევაში წითელი დროშით კომუნისტური წითელი სიმბოლიკით იგი გორში მიტინგს მოუძღოდა და ლიდერი იყო და ორგანიზატორი იყო მე მაინტერესებს თქვენი აზრი აი რას ამტკიცებდით იმ გამოსვლით იმ აქციით რუსული საბჭოთა წითელი დროშის ფრიალით რა არის თქვენი მოსაზრება ამ შემთხვევაში დიახ მოგესალმებით. მომხრემ კიდო ქართულ ხუთჯვრიან დროშას წიხლიკრა დემონსტრაციულად გორის მოედანზე. მაგი ინტერნეტში დევს მაგისტრა მოიწვიება შეიძლება და ონის გერგედავას ეჭირა ხელში ის დროშა. კი ბატონო, გასაგებია. გასაგებია. წიხლის მხრით ქართული დროშა და რუსულ დროშას აფრიალებდნენ. კარგი, გისმენთ. გრამაი ზიზეიმა თერმა მსოფლიომ. ფაშიზმზე გამარჯვების 70 წლისთავი. ეს იყო უდიდესი მსოფლიო ისტორიული მოვლენა, რომელიც უნდა აღნიშნულიყო, რა თქმა უნდა, მსოფლიოში. ამას ეიმობდა არა მხოლოდ რუსეთი ან საქართველო, ამას ეიმობდა შეერთებული შტატების, საფრანგეთის, გერმანიას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ქართველ ხალხს, რომელმაც თავისი ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა ამ გამარჯვებაში, ფაშიზმის გამარჯვებაში სრული უფლება აქვს 9 მაისის იზეიმოს გაიხსენოს ის ვაჟკაცები, ის ათასობით, ასიათასობით, 300,000 დაღუპული, რომელიც დაიღუპა გეთანხმები, თუმცა ეხლა გადის ამ აქციის კადრები და აქ რუსული დროშა ჩანს. რუსული დროშა. საბჭოთა სიმბოლიკა ჩანს. რუსული დროშა. აი, აქედან გამომდინარე. საბჭოთა სიმბოლიკა, რა თქმა უნდა, საბჭოთა სიმბოლიკა გამოჩდება, ინგა. იმიტომ რომ საბჭოთა კავშირმა გამოიმარჯვა მომში, იმიტომ რომ ბერლინი აიღო წითელმა არმიამ, იმიტომ რომ აი სიმბოლიკა ავიდა რაიხსტაგზე და არა ამერიკის დროშა. ამერიკის დროშა რო ასულიყო იქ. რომელიც რა თქმა უნდა კოალიციის წევრი იყო, მოკავშირე იყო, მაშინ ამერიკის დროშას ავიღებდი ჩვენ 9 მაისს. გორში ხდებოდა, იმიტომ რომ სადაც 2008 წელს იბომბებოდა. გორი არის სტალინის სამშობლო. ეს არის სამშობლო პიროვნებისა, რომელმაც თავარი ორგანიზატორი იყო გამარჯვების. ამიტომ აღმართეთ ჩვენ წითელი დროშა და სიმბოლიკიანი დროშა. კი ბატონო. ნოსტალგიაც არის. არავინ არ კითხულობს, ხალხს არ ეკითხება არავის, რატო აქ ნოსტალგია სოციალიზმის და იმ პერიოდის. იმიტომ რომ ხალხი ცხოვრობდა კარგად. მე რატო დაწავიდე რუსეთში? ხალხი ცხოვრობდა კარგად. ჰქონდათ იმის საშუალება, რომ ოჯახი ერჩინა. არავინ არ ჰქონდა იმის შიში, რომ ბავშვს რა ვაჭამო და რითი გადავარჩინო პენსიონერი მამა როგორ უნდა წიმშვიდეს ხო ძალიან ეს ყველაფერი ეს გამოკითხვა ანუ რითი გამოყვება ოჯახი ამან გამოიწვია ის რომ თქვენ გეჭირათ ეს დროშები ხელში რამ გამოიწვია აი იცით რა არის პოზიციაზე არ ვკამათო ბავშვს ადამიანს უბრალოდ მე ამ დროშების ფრიალი ეს რაღაცა ლენტების კეთება მეც რა მაინტერესებს ეს მონური ფსიქოლოგია საიდან ჩამოყალიბდა უბრალოდ პოზიცია გასაგებია მაგრამ ეს ფასუხებს და გადმოდივარ და გადმოდივარ ლენტები არ ყოფილა და არც რუსული დროშები ყოფილა ერთმა საბჭოთა დროშა როგორ არის ერთმა პიროვნება მამოიტანა პატარა რუსული დროშა და მე არ მესმის მაგრუ არ დროშის და არ მესმის გორში რა რამ გაგაგიჟა ხალხო რამ გაგაგიჟა რამაი გორში წითელი დროშით გამოსვლა ის ხალხი რომელიც იქ გამოვიდა ის ხალხი რომელიც იქ გამოვიდა იმ სოციალიზმის მომხრე ხალხია, იმ წყობის მომხრე ხალხია და აი ამ დღევანდელი სისტემის მოწინააღმდეგეა, როცა ხელში ჩაიგდო ყველაფერი ერთმა მუჭმა კაპიტალისტებმა, ბანკირებმა
და ბურჟუაზიამ და სისხლოვან ხალხს. მათან შორის მიხეილ სააკაშვილის დროს თქვენ ჩემო ბატონო დაგიჭერდნენ ამ ყველაფრის გულისთვის და დღევანდელმა კაპიტალიზმმა და დემოკრატიამ მოიტანა ის რომ კანონი არსებობს რომელიც თქვენ გიცავდა ეგ არის დემოკრატია. რასაცან ხალხზე არ აგავთ თქვენ დემოკრატიამ დაითამაშოთ და ჩვენ სარგებლობთ ამით. დაიწყო კითხვით რატო არის 9%. ერთ-ერთი მიზეზი არის ის რომ საბჭოთა სიმბოლიკა ამ ქვეყანაში დასჯადია კანონით და ესენი არის ჯებიან. Ორი წელიწადია ამ ქვეყანაში ხელისუფლება არის აბსოლუტურად მიმტევებელი და კოლაბორაციონისტი იმ დამოკიდებულებისა და იმ პროპაგანდის მიმართ, რასაც რუსეთი ანხორციელებს ამ ქვეყანაში. რუსეთი ურტყამს ყველა მიმართულებით. ეს არის შპიონაჟი. თუ ვინმეს გონია დღეს, რომ რუსი შპიონები არ მუშაობენ და ორი წელიწადია კაციშვილი არ დაუჭერია, თუ ვინმეს გონია, რომ ის პროპაგანდა, რომელიც მუშაობს და ტელევიზიები იხსნება, პრესა იხსნება და ამას არაფერი არ უპირისპირდება, მინისტრი, რომელიც გამოდიოდა წეხან, ორი წელიწადია ითხოვს, რომ ამ ქვეყანაში კანონი ოკუპაციის შესახებ შეიცვალოს. აი ეს დამოკიდებულება ხსნის ამას. და მესამე არის მენტალური დამოკიდებულება ამ ადამიანებისა საბჭოთა კავშირის მიმართ. მაგრამ ვეღარ მოასწრებენ, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში უკვე წამოვიდა თაობა, რომელსაც არ აქვს ეს მენტალური ბრმა და ერთადერთი რაც დარჩა რუსეთს გააკეთოს, ეს არის პირდაპირი ანექსია და პირდაპირი ინტერვენცია. ამიტომ უკაცრავად და მეც ამიტომ ის ყველა გზას იყენებს ეხლა, უკანასკნელი შანსი აქვს, მაქსიმუმ 5-6 წელიწადი, სანამ ის თაობა გადაიბარებს ამ ქვეყანას, რომ ეს სუბიექტები გამოიყენოს იმისათვის, რომ მოამზადოს ნიადაგი. 21 წელსაც ზუსტად ასე ხორციელდებოდა ყველაფერი და 21 წლიდან რუსეთთან ომის შემდეგ დაგვრჩა სულ რამოდენიმე ათეული იუნკერი, რომელსაც მთელი ქვეყანა ტიროდა შავებში ჩაცმული. იმ მთავრობის გადამკიდე. ძალიან დიდი მადლობა. პოეტ გიორგი საჯაიას ვაძლევ სიტყვას, გისმენ და ბენო გეგეჭკოს თუ შეიძლება უკან გადააწოდეთ თავისუფალი დემოკრატები. დიახ. პირველ რიგში მინდა ვთქვა ის, რომ ბოლო წლების გამოცდილებამ ქალბატონო ინგა ცხადყო, რომ NDA-ის კვლევის შედეგები არ თუ ისე სანდოა საქართველოსში. არ გჯერათ რომ 31% უნდა იყოს? მეცაც გეტყვით, მე რომ აქ ახლა ბლის გამოკითხვა ჩავატარო, დარწმუნებული ვარ, ძალიან არასახარბიელო შედეგი სამთავრობოს გამოკითხო, თუ ვის ჯერა ამ შედეგებისა, დარწმუნებული ვარ, ძალიან არასახარბიელო შედეგი დაიდება NDA-ისთვის. საქმე იმაშია, რომ თქვენის ნებართვით ეს ძალიან მოკლედ ვიტყვი რა. მე მაინც მგონია რომ ჩვენ საფუძველშივე არასწორად ვაყენებთ საკითხს, როდესაც ვაძლევთ ჩვენ თავს უფლებას, ჩვენ არათუ ჩვენი თავი ჩვენი ქვეყანა დავაყენოთ აი ესეთი კატეგორიული არჩევანის წინაშე, ან ევრაზიული კავშირი, ან დასავლეთი. თუ მაინც და მაინც ამ ყველაფერს ჩვენ ვიხილავთ რუსეთის, არ არის ახლა საუბარი იმაზე, ცალსახად მე შემიძლია დანამდვილებით ვთქვა, რომ ყველა შევთანხმდებით აბსოლუტურად იმ საკითხზე, რომ რუსეთის პოლიტიკა საქართველოს მიმართ რა თქმა უნდა ჩვენთვის ყველასთვის მიუღებელია, მაგრამ თუ მაინც და მაინც ამ ყველაფერს განვიხილავთ ჩვენ იმპერიალიზმის ჭრილში, ჩემთვის პირადად როგორც რიგით მოქალაქისთვის, არანაკლებ რუსული იმპერიალიზმისა და დასავლური იმპერიალიზმის დასრული ტიპის იმპერიალიზმის შორის იმდენად რამდენადაც განსხვავება რეალურად არის მხოლოდ ის, რომ ერთი იარაღის გამოყენებით ძალადობს ჩემზე, მეორე ძალადობს ეკონომიკური და სხვაობას ვერ ხედავთ? რუსულ ძალადობას და ეხა რასაც ამბობ დასავლურ პოლიტიკაში, რომ უფრო დაკონკრეტდები ქალბატონო ინგა, მაშინ მე ძალიან შეურაცხყოფილად გრძნობ თავს, როდესაც რომელიღაცა ქვეყნის ელჩი ტიხომში იჯდება ის თუ დიდუბეში არ აქვს მნიშვნელობა, პირდაპირ მეუნება ვინ უნდა დავნიშნო რომელიღაც მინისტრად, თუ როგორი საგარეო პოლიტიკა უნდა კონდეს ჩემს პრემიერს, ჩემ მიერ არჩეულ პრეზიდენტს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე შემიძლია თუ არა მე დავიჭირო დამნაშავეები და აღარ განმორცხობ ახლა. ეს ჩემთვის პრინციპში არის იმ ჩემი დაკარგული ტერიტორიების ტოლფასი. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, მე სულ მეინტერესებს დამაკარგინებს ვინმე კბილის სიტყვით თუ იარაღის გამოყენება. დიდი მადლობა. რა სიტყვით თქვენ, ბენო? მართლაც საინტერესო თემაა დღეს. მე უბრალოდ მინდა გამოეხმაურო ჟურნალისტის მოსაზრებას იმასთან დაკავშირებით, რომ თავისუფალი დემოკრატების წევრებმა რაღაც ამდაგვარი გავიგე. ჩვენ თავისუფალი დემოკრატები ცალსახად არ უჭერთ ხალხს ევროზეულ კავშირს, ჩვენ ერთადერთ კავშირის მომხრე ვართ, ეს არის ევროკავშირი. რაც შეეხება იმ გამოკითხების საკითხს, მგონია რომ ემოციური სოლიდარული გაურკვევლობა იყო თავისუფალ დემოკრატებმა ხომ ამიცესო. რაც შეეხება თავისუფალი დემოკრატების კოალიციიდან გამოსვლის შემდეგ, ფაქტია, რომ უფრო გაძლიერდა რაღაც პრორუსული ძალების ხმა, აგერ თოფაძე ხმალია მოიღო რუსული ფაქტიურად. ანუ ის რაც თქვენს თქვენმა ლიდერებმა თავის დროზე, როდესაც გადადგნენ ალასანია, მაია ფანჯიკიძე, ბუკა პეტრიაშვილი, რომ ვექტორი შეიცვალა საგარეო ქვეყნის, თქვენ ამას ეთანხმებით, რომ დღევანდელი რეალობა ამის დასკვნა. ხმალია მოიღო რუსული და აშკარად ამ პროპაგანდას ეწევა. ხელისუფლებამ მოიღო რუსული.
გოგი თოფაძე ხელისუფლებაში ამწუთას, ხო? ფაქტია კოალიციაშია, მაგრამ არ დაგვაუჩნდეს, რომ 56 წელს იგივე ამბავი მოხდა ბუდაპეშტში, 68 წელს იგივე ამბავი იყო პრაღაში, 89-ში 9 აპრილს თბილისში და 91 წელს ეს ყველაფერი მოხდა ვილნიუსში. Ამიტომ მე ერთადერთ კითხვას დავსვამ კიდე თუ შეიძლება ავტორიასთან და ბატონ დიმიტრის პასუხი უფრო მეტად მაინტერესებს. Როდესაც საუბრობთ ესეთ კითხვას ჯერ თავისთავად არასწორია კითხვა როგორი ფორმულაითაც დაიცვა და დაიცვა და მეორე თუ ჩვენ კოჭს გაუგორებთ რუსეთს რა მიიღო იგივე მოლდავეთმა როდესაც კომუნისტური პარტია მოვიდა სათავეში, მათ რუსული დროშები ააფრიალეს და დნესის პირეთი მე მგონი კიდე უფრო დაშორდათ და დღეს ფაქტია სხვანაირად. დიდი მადლობა, ბატონ დიმიტრი, უპასუხეთ და მე გადმოვინაცვლებ კვლავ მაგიდასთან კითხვებით მანამდე ერთი პირდაპირი ჩართვა გვექნება კიდე. ჩემი პატივისცემა ბატონ ბენოს კითხვაზე კითხვითვე გიპასუხებდით. თქვენ როგორ ფიქრობთ, ჯონ კერი, რომელიც გახლავთ სახელმწიფო დეპარტამენტის მდივანი, შეცდა როგორც პოლიტიკოსი, როდესაც სოჩში ეახლა პუტინს და სოჩში მათი გენერალური შეხვედრის შემდგომ გაკეთდა განცხადება, რომ რუსეთი არის სტრატეგიული პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატების. Ეს მოხდა სულ რამოდენიმე დღის წინ. Მაგრამ დღის თქმამი რომ ჩვენთვის და აბსოლუტურად ვეთანხმები გიორგი საჯაიას. Არასწორად არის ფორმულირებული შეკითხვა. Რუსეთი თუ ევროპა? ევროკავშირი თუ ევრაზიული კავშირი? ფიქრობთ ესე? Არასწორად არის ფორმულირებული. Ჩვენ უნდა ვიცოდეთ ყველა გზა, ხერხი და საშუალება იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა აღვადგინოთ და აუცილებლად გავხდეთ სრულუფლებიანი წევრი ევროპული ოჯახისა. დიდი მადლობა. Იქნება ეს გარკვეული კომპრომისები, იქნება ეს გარკვეული პოლიტიკური ნაბიჯები და რაც ყველაზე მთავარია, რუსეთის ფედერაციასთან. Ჩვენ რაც შეიძლება ყველა მომავალში უნდა შეგვიძლია ბურჯანაძე ეახლა თუ როგორ გავიგოთ და მოველაპარაკოთ მათ ჩვენთვის მნიშვნელოვანი სტრატეგიული უპასუხეთ ბატონ დიმიტრი და მე ჩართვა გვაქვს მიპასუხეთ ბურჯანაძე ეახლა პუტინს თუ როგორ გავიგოთ მოდი რა ბატონო წინ ვიდეო გავცემ და სოციალურ ქსელში 90-იან წლებში ერთი სიტყვის გამო ერთი სიტყვის გამო როგორ ხოცავდნენ ერთმანეთს ნუ ხოცავთ რა რაღაცა ხა როგორ ფიქრობთ ახლობაში ამ ისა ჰაირის და დამბერვერებს გულის ხო ეხლა ჰა და თქვა და ხა დახოცეთ ერთმანეთი რა რა ვერ გავიგე რა მოხდა ინტონაციას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ბატონმა დიმიტრიმ ხაზი გაუსვა იმას რომ ჯონ კომენტატორად მოხვედით აქ თქვენი ეახლა ასოცია რა ქვია ლავროვი უფრო მაგარია ვიდრე ჯონ დიდი მადლობა ერთი წუთი სიმშიდე მე გადმოვდივარ გიორგი ჯონ კერია გიორგი გადმოვდივარ მაგიდასთან ზუსტად ორ წუთში ეახლა ერთი სიტყვა თუ პასუხეთ ერთი სიტყვა და გადმოდივარ მაგიდასთან უბრალოდ ერთი ჩარტი. პირველ რიგში გეტყვით ქალბატონო ინგარო, აქ ემოციურ ფონზე არ შეიძლება ესეთ მნიშვნელოვან პოლიტიკურ საკითხებზე მსჯელობა. პირდაპირ გასაცემი კითხვა, პირდაპირ გასაცემი პასუხი არ არის ამ კითხვაზე, რატომ? ეახლა ამ შემთხვევაში ნიშნავს იმას, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატების პოლიტიკურმა ხელმძღვანელობამ მიზანშეწონილად ჩათვალა, რომ ეს გადაუდებელი მოლაპარაკება შემდგარიყო არა სადმე ნეიტრალურ ტერიტორიაზე, არამედ რუსეთში. რუსეთში, ქალაქ სოჩში. მაშინ როდესაც ბატონო ბადრი და გიმეორებთ უკვე მეორედ ამ შემთხვევაში დაგიკონკრეტებთ. საქართველოს არის იმ დიდ რიგში, რომელშიც ცხელწერტილებს შორის ის უკვე აღარ არის იმდენად აქტუალური დასავლეთისთვის, როგორც მაგალითად ავღანეთი, იემენი, ერაყი, სირია. დიდი მადლობა, უკაცრავად, ეხლა მე მოგცემ. ბატონო ბადრი, ასაბამისად, მე მოდი ბოლო ფრაზაში. თუ მისვალთ თქვენ ბოლო ფრაზა მათქმევინეთ, თუ შეიძლება. საქართველოსში ჩვენ უნდა მივეჩვიოთ, რომ ჩვენი პრობლემები ჩვენვე უნდა მოვაგვაროთ. ჩვენი თავი ჩვენადმე უნდა გვეყუდნეს და ეს არ არის მარტო ფრთოსანი ფრაზა. ეს ნიშნავს იმას, რომ არ შეიძლება რომ იგივე ევროკავშირი ჩვენ პარტნიორებს მოხდა 10000 ადამიანი გაწყვეტილი თქვენი მიცვალებულები ჩვენ ვართ ვალდებულები. ჩვენ ვართ ვალდებულნი ოკუპანტს ველაპარაკოთ. როგორ რითი ველაპარაკოთ? რითი როგორ ველაპარაკოთ? უნარი არ გაგვაჩნია. ამ შემთხვევაში შეფასება რომელ ოკუპანტს ელაპარაკებით? არა, მიკროფონები უნდა გაიქცეთ. გაჯუჭებს ხო ერთი წუთი. რა ქვია, პაკლონა გარაზე და ქეცციხრით მაგიას ხო? ძალიან ხო, ეხლა თქვენ როგორ ჩანს მარაკში აღარ დახჭათ არგუმენტები? მარაკში აღარ დახჭათ არგუმენტები. ეროვნების აღდგენაზე რომ იდის ლაპარაკი გენერალურ პროკურატურაში დღეს 300 ტომი ქართველთა გენოციდზე აფხაზეთში. შემოდებულია და მწერიედება. არ გიდათ ეს ემოციები? დიდი მადლობა. ზანეთ ერთი წუთით უკაცრავად ძალიან ხო. ეხლა
მოყვავე, მე გადმოვდივარ მთლიანად მაგიდასთან. არა, 2003 წლიდან მოყოლებული იყო ეს დიალოგი, ხო, რუსეთი ოკუპანტი მწერი ასე შემდეგ. ამა რა შედეგი მოიტანა? იქნება? არა, რა გეცნობი? აბა მე მეგობარი ვიცი, როგორ მიგრობა შედეგი. ერთი წუთი ვაჭრობაში სიმშვიდეს გთხოვთ. ხომ საერთო ენას. აგარის მის თქვენი ხმა. აგარის მის თქვენი ხმა. ბძანეთ, ბძანეთ და პირდაპირი ჩართვა გვაქვს და გადავალ მაგით. ვაკო ფაჟავა ახალგაზრდა პატრიოტი. პირველ რიგში ეს პრობლემა მომდინარეობს სწორედ იქიდან, რომ დღეს ქვეყანაში მომრავლდნენ პრორუსი ჯაშუშები ქვეყანაში და ეს ადამიანები თავისუფლად დადიან ქუჩებში და ეს სწორედ ეს ადამიანები უნდა იყოს დაპატიმრებული ყველანი და ციხეში უნდა იყოს გასტუმრებული ჯაშუშები, რომლებიც რუსეთიდან ფინანსდებიან, ორგანიზაციები ფინანსდება პირდაპირ მიშოდით, მოდის ტანხები, მიდის ჰიბრიდული ომი ქვეყანაში და ამას თვალი უნდა გაუსწოროთ ყველა მეგობრებო და უნდა დავინახოთ ის ორგანიზაციები, რომლებიც მართლაც ფინანსდებიან რუსული ძალების მიერ და ხვალ შესაძლებელია, რომ უბრალოდ მოახლოვდეს ის პროცესი. რომელია ეს ორგანიზაციები? ვიტყვი მაგასაც. ძალიან მოკლედ უნდა თქვა, თუ შეიძლება ჩართვა გვაქვს. შეიძლება მივიდეთ იმ ზომამდე, რაც უკრაინაში მოხდა და ზუსტად განმეორდეს ის მაიდანის თემა, რაც მალე გახდება საზოგადოებისთვის ნათელი. და არასამთავრობო ორგანიზაციები, თუნდაც ევრაზიული კავშირი და ასე შემდეგ. აი ამას უნდა გაამახვილოს უშიშროება, მყურადღება ამ ორგანიზაციებს, თორე არც ერთ შემთხვევაში ეს პრობლემა სხვანაირად არ მოგვარდება. ესეთი რეჟიმი თუნდა წავიდეთ, ეხლა გვაქვს პირდაპირი ჩართვა, შემდეგ გადავალ მაგიდასთან და შემდეგი ბლოკი მთლიანად ასევე დაეთმობა ჩვენს აუდიტორიას. ერთი ადამიანი მოვიწვიეთ დღეს პირდაპირ ეთერში, ის ეროვნული მოძრაობის ერთ-ერთი ჩენილი ლიდერი იყო, ირინა სარიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. ძალიან საინტერესოა დღევანდელი გადასახედიდან სწორედ ირინა სარიშვილის პასუხები მოვისმინოთ. ქალბატონო ირინა, საღაო მშვიდობის, ძალიან დიდი მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. თქვენ რას იყვით? რითი ახსნით იმას, რომ ეხლა აი არც თუ ისე დიდი ხნის შემდეგ დაიდო კვლევები, რომლის მიხედვითაც 31% ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის, თუ დავიჯერებთ აი ამ კვლევებს, NDI-ის კვლევებს, ამბობს, რომ მას სურს ევრაზიული კავშირი. მე ვერ გავიზიარებ მთლიანად იმას, რომ ხალხმა არ იცის რა არის ევრაზიული კავშირი. რაღაც ნაწილმა სავარაუდოდ არ იცის, მაგრამ ყველა შემთხვევაში ევრაზიული კავშირი დაკავშირებულია ყველასთან, ყველასთვის რუსეთთან. სანამ ჩვენ ამ თემას შევეხებით, მე მინდა ერთი-ორი სიტყვით უბრალოდ აქ ძალიან ბევრ ესეთ ნებათაღელვას უყურე მთელი ამ ხნის განმავლობაში. ერთ რამეზე მინდა რომ შევთანხმდეთ. არსებობს ისეთი ტერმინები, ეს პროქართული იქნება, ნეიტრალიტეტი იქნება, თუ რაც არ უნდა იყოს, რომელიც შეიძლება ადამიანმა სულ სხვადასხვა მიზნით და მოტივით გამოიყენოს. ანუ წიგნით შეიძლება გახდეს მკვლელობის იარაღი, თუ მას ადამიანს საფეთქელში ჩაარტყამ. სინამდვილეში ის დასაკითხია, ხო? როდესაც ჩვენ კონკრეტული ადამიანები წლების განმავლობაში ვლაპარაკობდით ნეიტრალიტეტზე, ეს ნეიტრალიტეტი სწორედ იმ მიზნით იყო ჩვენთვის თეორიულად მაინც დასაშვები და უფრო კარგი ვარიანტი, რომ აგვერიდებინა თავიდან ტერიტორიული რღვევა, აგვერიდებინა თავიდან შემდეგ ამ ტერიტორიების იურიდიული აღიარება რუსეთის მხრიდან, რაც მოხდა 2008 წელს. იქიდან გამომდინარე, რომ 2008 წელს ეს უკვე მოხდა, ვინც ვის არ უნდა დააბრალოს და მე ძალიან დიდ შეცდომად და არასწორად და დანაშაულად მიმაჩნია 2008 წლის მოვლენებში მაშინდელი ხელისუფლების დადანაშაულება, როგორც არ უნდა გძულდეს ჩვენ ნაციონალური მოძრაობა, ვისაც ეხება ეს მშვენივრად იცის, არც ერთ შემთხვევაში სახელმწიფო ინტერესებს არ უნდა გადავაყოლოთ კონკრეტული ორგანიზაციესთან ხელისუფლების მიმართ ჩვენი დამოკიდებულება. 2008 წლის შემდეგ ინგა ყოველგვარი აზრი დაკარგა ნეიტრალიტეტზე საუბარმა, იქიდან გამომდინარე, რომ ვეღარ ვხედავ მიზანს. ანუ რაღა უნდა მომცეს მე რუსეთთან ურთიერთობის მოგვარმა? ხა ვინმეს ჯერა იმისი, რომ რუსეთმა, რომელმაც თვითონ აღიარა სამაჩაბლოს დამოუკიდებლობა, თვითონ აღიარა აფხაზეთი, ხვალ ამ აღიარებულს უკან წაიღებს, გამორიცხულია მშვენივრად აღნიშნა აქ ერთმა SNG-ში, როცა შევიდა საქართველო და ამის პროტესტის ნიშნა ჩვენ მაშინ ყველა გადავდექით, SNG-ში შესვლამ არაფრით არ იმოქმედა საქართველოზე კარგად, ასე ვთქვათ.
teritoriului mtlianobis aghdgenis tvalsazrisit. Amitom gvinda chvenes tu ar gvinda dges gavart aseti realobis tinashi. Me saertot davsvamdi chota svanairat kitkhvas. Ratom daiqo mainda mains dges am temaze saobari pirvel rikshi. Ai sanam amas shevekhebi inga pirvel rikshi me khla qvelaze meti quradgeba mivaktsie. Pata Zakhareishvilis gamosvlas da mis adrindel gamonatkhvameps es gakhlavt chemi azrit mtavari problema. Sva probleme ptan ertat, Pata Zakhareishvilis ekutnis gamonatkhvami, sakhmelnipo sheneba daiqveba mashin. Roța Abkhazetis aghiareba mohteba. Tina Khidasheuls, romelits sul akhla khans tavdatsvis ministrat dainishna, ekutnis analogiuri gamonatkhvamebi amave shinarsis dro rom ar davkargot. Ertits da meorets dges chota sva tonit Mașii roțau cu nambula de agarari samisidro, sau brobsimazerom, ruseti turme sa cartolos are brzuis. La paracop tragați ocupația zeraira za care ești urmat cu atarașua și aputuiniot, oba ocupația de ragața este mebi, s-a dat grublis sa hitar se vopsta, adamia nebi, am ulla pe zarfnian. Da, tavari, ide. Mi se mi ar baxen de batina hida șeli, romelit sa hida șeli, da, am drepsi. Mi ar vi David hep mi zdat, sos magra me irada dar. Საერთოდ ამ პარტიას, ამ პარტიას უდევს პროგრამაში სამი ქართული სახელმწიფოს თანაარსებობა. Თუ ვინმე წარმოუდგენია იმ პირობებში, როგორშიც ახლა აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი, ანუ რუსულ სივრცეში სამი ქართული სახელმწიფოს თანაარსებობა, ეს უნდა იყოს მაშინ ევრაზიული კავშირი, ხომ? Მაგრამ ამას თავი დავანებოთ, ძალიან ბევრი ფაქტორის გამოყენება ხდება რუსეთის მხრიდან ძალიან ცუდად. Concretulat ra factori, sa-i tkveras miacet, ca batonoina, vinaidan ce nargoa, zalian beuridro, da mesiam o nebit mogicet, ara ertelam temebzet, cu ensa sau brot. Tkveni analizi, raris, raris factore, biromlis gamuhene batshteba. Ce mi analizi, citra, modit, vila paragot, trevan del heli supleva de mașini, mi domrom. Samcu harodes, samic eli, titkos aravis arahsovs, vinaris tres heli supleva și zvele burat hteba i se național. Naționalurii moțiraobis, da, nașauleba, avela perșirat, am samit lizgan malobașit, mohta, da, bune brevia, halhiz garul națils, asociereba naționalul moțiraobastan, ertat, axmis, sagareo politica stanațcom, rumelit sul scoatema. Da, are heba namdulat naționalului moțiraobis, misa martit, gamotkmul, pretenzies politicosebis, fridan. Ai droșa, romelsat perhicet, ga, adam, ia ne romelit armoieri, da, ima sam sapčota droșit misuli, ohoi, kragat scramais. Mere rarom es droșa și moigo naționalul moțiraobis, mes hoćveni sahamci po droșa, anu, risik maminda masași. Absolut urat ararsebobs aranaire politikuri kultura, rogor ganvasxvavot ertmanetisgan politikuri oponenti sakhmelnipo interesebisgan. Ekonomikuri faktori inga zalian mishnelovani. Me ekhla ar vitsi ramdenad ver mokhda martla sameulshi. Სახელმწიფო ტერიტორიული მთლიანობის საკითხი, მაგრამ ჩვენ ნუ ვაშორებთ ერთმანეთს სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობას ტერიტორიული მთლიანობისგან. Ეს ერთად არის ადამიანებისთვის. Ჩვენ დავაკვირდეთ რამდენი კარუსელი დატრიალდა. Ivanishvilis ერთი კაცის კერძო ფასიან მთავრობაში ამ ქვეყანას მართავს ყველა წინაწლისგან განსხვავებით არა ხელისუფლება არამედ კერძო ფასიანი მთავრობა ერთი ადამიანის რომელიც არ წარმოადგენს დღეს ოფიციალურად არაფერს ხომ აი ამ მთავრობაში ინგა კარუსელივით დატრიალდა ძალიან ბევრი მინისტრი შოკში ჩამგდებები არა ჩამგდებები და ასე შემდეგ ეკონომიკურ გუნდს თავის ხადურიანად თუ აღარ აქვს ეხლა ამას მნიშვნელობა. Არავინ არ კიდებს ხელს. Ეს არის ძალიან საინტერესო ფაქტი, ინგა. Ამას კიდევ ცალკე ჭირდება ანალიზი, იმიტომ რომ ეს არ არის ჩვეულებრივი კორუფცია. Აქ ჩვენ ტოტალურ სიბრიყვესთან გვაქვს საქმე თუ შეგნებულ ღალათთან ეს მე გამოძიებამ დაადგინოს. Ერთი რამ ფაქტია, რომ დღეს აქ წილებში ჩაჯდომა კი არ ხდება ბიზნესებთან. ბიზნესები საერთოდ აღარ არსებობს, იხურება ყველაფერი და ეს ჩვენი ბრიყვი თუ შეგნებულად შეგნებულად მოღალატე მთავრობა პირდაპირ ბიუჯეტიდან ფინანსდება პრემიებით, ხელფასებით და ასე შემდეგ. Მე ინგა უბრალოდ ძალიან გული მწყდება რომ
არ მეძლევა მეტი დრო. ქაბატონო, აქვე დავაანონსებ უახლოეს გადაცემაში პირადად მე სიამოვნები დაგიწმობთ უფრო. უნ არავის არ მაჩხუბოთ რა. არა, არავის თან არ გაჩხუბეთ. დიდი მადლობა. მადლობა რომ მიიღეთ მონაწილეობა და კიდევ ერთხელ აქვე გთავაზობ უახლოეს გადაცემაში პოლიტიკურ შიდა პოლიტიკურ საკითხებზე საუბრის თვის ინტერვიუსთვის მოგიწვეთ. მე გადმოვალ თქვენთან ისევ აუდიტორიასთან მაგიდასთან უნდა დაუბრუნდე. ქალბატონო გურანდა, უკმაყოფილებას გამოთქვამდი, დავიწყებ ახლა თქვენგან. ჩვენი სტუმრების საუბარი უკმაყოფილება, უბრალოდ მე ისიც კი მახსენდება, როდესაც ჩემი ნათესავები სოხუმიდან ვერ მოახერხეს იქიდან გამოსვლა და ჩუსტით, ცალი ჩუსტით მორბოდა ერთი. უამრავი ნათესავი დარჩა იქ, დაიღუპა, სახლები დაკარგეს. ყველაფერი დაკარგეს, ყველაფერი აბსოლუტურად და ახალი ცხოვრება დაიწყეს ახლა აქ. აქ თბილისში. Da, როგორ არ უნდა მიგვე, ხო? ვინ ამბობს? Ara, რას ვამბობ, იცი მე რას ვამბობ? Დღეს ხო არ არის ის იმაზე ლაპარაკი. ლაპარაკი იმაზეა, რომ ვიღაცას მოენატრა რუსეთი. Ამაზე გაგიჟდა ყველა, რატო მოენატრა და რატო აიწია რეიტინგმა. Მე მაგას არ ვამბობ, ara. Არავის არ მოენატრა, ეგ ზღაპარია. არ გჯერა თქვენ რომ არა, მე მაგას არ გეუბნები, რომ მოიმატა რეიტინგმა, ალბათ შეიძლება, რატო არ შეიძლება? არა მგონია, საყვარელო, ფულს აძლევენ მაშინ, როდესაც მიტინგებს აწყობენ ზოგიერთები. არა, გასაგები. დაასრულეთ ქალბატონო. Არა. იცი რა, ჩემო საყვარელო, თუ პოლიტიკაზე გინდოდათ ლაპარაკი, არ უნდა დაგეძახე მე. Არა, არა. ორი საათი მე აქ ვიჯდე. Sakme mag da milioni sakme mag da gavaketeb im sakmes romelis khalkhistvis saqiroa chven matareblit tsavedit me marto quilat ki ar vambob magas chven kinagam davighupet khalebi marto khalebi tsavedit ik ro vitom gagvecherebina tetrimandili tetrimandilit kho keti dolizis metaurobit ki tken getsinebat magram isit ra tken katsi khar da unda itsodet ro khali rotsa laparakobs mas zalian gauchirda ik ჩვენ ყველას გაგვიჭირდა იქ, ძალიან გაგვიჭირდა. Მაგრამ ჩვენ დავეხმარეთ, ქალებიც წამოვიყვანეთ იქედან და ბავშვები, ჭურჭღიანი ბავშვები, რომელსაც აი ესე აფარებდნენ, აი ესე ყრიდნენ ამ თურმე ამ ბავშვებს, პირდაპირ იმაში დაქვია. ისინი კალოძის გაკ ჩორწევა მაწერე. ჭა. ხო ესე იყო და ის ჩვენ ქალებმა იქ გავიმარჯვეთ და წამოვედით უკან. Იმითი გავიმარჯვეთ, რომ რაღაცა გავაღვიძეთ ხალხში. Რომ უნდა იომო და ეს გააჩერო ეს შეაჩერო ეს საშინელი დანაშაული რომელიც მოხდა სოხუმში. Მადლობა ქალბატონო გურანდა. Გისმენთ, უნდა დავიწყოთ თქვენი მოსმენა თითოეული თქვენგან. Არა, საერთოდ ინგა, როდესაც რამე საკეთებ და იბარებთ მსახიობებს, უნდა იცოდეთ, რომ მსახიობს სხვა აზრი აქვს ყველაფერზე. Და ამიტომ ხართ თქვენ ჩვენი გადაცემის სტუმარი. იცით რატომ ხართ კიდევ ჩვენი გადაცემის სტუმარი? თუ საჭიროა, მაშინ დავაკონკრეტებ. ნომერი პირველი, თქვენ ახლა საუბრობდით თეთრი მანდილის შესახებ, როდესაც ის ხდებოდა, არა, უკაცრავად, ამის გასახსენებლადაც ხართ. Როდესაც ის ხდებოდა, რაც ხდებოდა, როცა ჩადიოდით და გურანდა გაბუნია, სწორედ ამიტომაც დღეს საინტერესო, სწორედ იყო ეს პოლიტიკის ნაწილი და სწორედ ამითიც ხართ საინტერესო. Და ამის გარდა ჩვენ აქ სპეციალურად არ მოგვიყვანია სუპოლიტიკოსები. ეს არის საზოგადოება, სხვადასხვა წარმომადგენლები საზოგადოების, რომელთა აზრი გვაინტერესებს და თქვენ რო ამბობთ, რომ პოლიტიკაზე სალაპარაკოთ, არაო, ეს იყო პოლიტიკა, ხო, თეთრი მანდილი. Აი ეხა რასაც თქვენ იხსენებთ, ეს ხوارიცო და ბევრმა შეიძლება ახალგაზრდა. Არა მგონია. ამიტომ ხართა იცის, იმიტომ რომ არა, რა არისი? მადლობთ, გენაცვალე, მადლობთ. Და იცი რა? გული მწყდება იმაზე, რომ ხალხმა არ იცის, რომ რუსული ენა უნდა იცოდნენ აუცილებლად. იმიტომ რომ ისეთი პოეტები, ისეთი მწერლები არ მიპასუხოთ. Არა, არა, დარბას ვერ მიიჩემ სიტყვას, ძალიან გთხოვთ, მოგცემ, შემდეგ უნდა დაუ. მომისმინე, უნდა იცოდნენ ყველა დრამატურგი, პოეტი, მწერალი, რომლებაც დაწერეს გენიალური ნაწარმოებები და არიცი ცვეტაევა, არიცი ბუნინი, არიცი გუმილოვი, ეს ტრაგედია, ჩემთვის დიდი ტრაგედია. ყველა უნდა იცოდეთ, ყველა. Ну აქნებ ხელებს ბატონო, მადლო აქნებ. Данტე ახსენეთ, ბალზაკი ახსენეთ, გოეთი ახსენეთ. კი, ბატონო, მაგრამ მე მინდა რომ ყველასთან კი. აილია, მარტო პუშკინი და ერმოტოვი და ტოლსტოი არსებობს. მე ვამბობ რუსეთზე, იმიტომ რომ რუსეთზე იყო პასუხი. ამან თქვა რუსეთზე, როდესაც იქნება რომ მოინდომებენ
წასვლას გერმანიაში, ამერიკაში, მე იტალიაში, საფრანგეთში ვილაპარაკებ იმაზე. მადლობა. აუცილებლად. დიდი მადლობა. ისე ბურვილთან მაქვს სურათი გადაღებული. დიდი მადლობა. გისმენთ ქალბატონო მაია. ეხლა ჩვენ უნდა გადავანაწილოთ, გვაქვს რეკლამამდე ზუსტად 15 დრო და თქვენ შორის და შემდეგ გადავდივარ აუდიტორიაში. ორ-ორი წუთი გისმენთ. Cărgit, mato ori situa, ca nu gurând, dar mi-a spus, într-o ce mi-a spus, ar avea. Gubilovic, suici, Ahmatova, Eșenici, Balmontic, suici, Bulgakovic, Magram, Zustat, ima vei azrisuar, razrisat, șezi le baihos, ubralot, nebismieri, nebismieri, patrioti, glehicați, romelat, aricis, Balmonti, da, Cvetaeva, da, Ahmatova, Magram, ici, serti ram. Romisi, Kibatono, Romisi, sam șobul, arab, calga copia, cargadis, Romisi, sam șobul, unde ai fost tavisupali? Nebismieri, romnebismieri, ocupati, zgadați, ce ocupati, cu aus colo de eti. Auzi, am dat revoli ambavi. Am azeu tactic, e super cardia. E ca tu și le bagadava. Gada, ti s-a dat din badlu. Surave. Tavar zemi ne gavak, eto akcenti, rizgamot, ce în principiu și ingam, dacă poate și am gada ce mai și tavari akaris, ai am gamok, itu și de gebita, ramohta, rato mohtaru, ai am orțelicaci, arătu ar trebui orțelicaci, aseti, mateba, hdeba. Irda pir mivdivart, zalian martivia, arapiri amași ahali arăta, ide meat, atas meerte vitinevi, romelic, gai meorevs amas, rom, es poela peri, absolut urat, aris, șelo nurat, da, gegmazomie, rat, șekmnili, es arit, irda piri ședegi, cartuli oțnebi, șeli suplebași mosulisa, es arit, irda piri ședegi, im politicis, romel politica s-a atareps, ara formaluri martuli, bizine Ivanișvili, dar mi se surulia unaro, absolut urat, castri rebuli, politic urat, da, moral urat, cabinet. Amitom. Ara, nu e chlap. Bizinase mi ar chemidlie magis mosmene me bizinastan var mima. Megobrob. Ke, baton bizinase ara. Ke ar megobrob, ar megobrob. Ar megobrob karga sagebia. Me bo. Amitom tovet kvadat chemas tro Ivanishvili ar chemidlie. Ke, ar minda movismino. Ar minda, ho sheileba mapatio. Didi madloba ro miiget gadatshe. Monatileoba. Madlob, madloba, khalo, madloba. Karga, dato zarbazi ana. Didi madloba. Karga jandebodet, mashe kuranda gabunia mtkva ro mas ar surs moisminos Bizina Ivanishvilze gamotkmuli akva. Didi madloba, khalbatono guranda ro miiget gadatshe mashe monatileoba. Tiachi, tiachi mobzandis. Nakhvandis, karga jandebodet. Uțbat, uțbat, da, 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 Ari absoluturi ucusla, ucusla care era pachetul. Da, mânca moițuie, a moițuie. Rasa pireli, amitom tavar sute, dacă ne sunt tavar rogac, zalian didi hristin, ara transmier, mogonili, arsebuli, metodi arsebuli. Rasu pro garibia, sa zuga doeba, mitu pro iolia, misi martua. Didi martua. Dam și e, sa zuga doeba, romere, hutman, edzit, stana hmaicos, ruski ara, eșmax mihidisu. Didi martua. Amazia, dacă le mitoru, e copne, da, dianebi, mai ați netelebi, da. Demetre, tavda de bulebi. Erte ulebi arian, da masa se ver mod ho. Madloba. Gmini ho la veri creba. Didi madloba. Bodi și ucat, calbato gurandas conda, am venit dro, tavisi piradi emoții. Calbato no maia. Dam tavre, cușe izleba. Gmiro bas, ho la se ver mod ho. Ari halchi, vinț bune privat, da, eneps, tavis material, cucis interes, uzenes interes, maglare, ari uzenes interes. Uzenes interes, iar șeni, sam șop. Madloba. Amitom, dam și ero mere. Sakutari pehit sheva esengi didi madloba zalyan didi madloba kholod garibi sazugadoebi sheileba da amtavrobis davari mizani zustat es iqo kalbatono mai sazugadoeba daimshes romera sheat sakutari pehit shetsunsubes ara ukatsavat ese ar sheileba gadatshemas aks tavisi kronometraji Georgi Mikhanadzes vazle 2 tsuts shemde gadmodivar akhe da zimas da Bolonațelim, Triana, Tauditorie, stai etmoba. Da, este mi-a tot așa, contact și ți-a luat, ne-a saubar, să-i
ჩვენ ყოველთვის თითოეული ადამიანი რო დაუკვირდეს ჩვენ თავს უაკეთებთ რას? Problemas gamosavalts, vkhedavt problemas vkhedavt qovltvis svashi da gamosavaltsats vkhedavt qovltvis svashi. Shesabamisat chveni ese rom tvkat sazogadoebis azri, romelis ai am tsevrebisgan shedgeba, ase uqureben am sakits. Gamosavali ari am problema rusetshi, aseve gamosavali am problema aris evropashi. Arts ertshi ar ari, arts gamosavali da arts problema. Qualaferi ari chvenshi. Baltispiretis kveqnebi ro shevida evrokavshirshi massiurad uchivian ქვეყანაში რომ სამუშა ხელი ახალგაზრდების და ინტელექტუალური ნაწილი მთლიანად გადის განვითარებულ ევროპულ ქვეყნებში, გერმანიაში, საფრანგეთში და ასე შემდეგ. უჩივენ სერიოზულ პრობლემებს საფრთხეებთან დაკავშირებით, შობადობის პრობლემა ასე შემდეგ, მაგრამ მე რა მინდა ვთქვა, მაგრამ აქეთ გადმოვიდეთ და არის სამხრეთ კორეა, რომელიც ყვავის, ხო, განვითარებულია, წინ წასულია, არც ევროკავშირში, არც ევროზიულ კავშირში, არც რუსეთში ასად არ არის. Ანუ თუ ჩვენ გავაკეთებთ ალტერნატივას, მოუძებნით კეთილ გონივრულ ენას, მე მინდა გითხრათ ესე და აი დავუშვათ ოკუპანტს რო ეძახი, სიტყვაზე ვიძახ, გააკეთა ოკუპირება, მაგრამ დიპლომატიური ენით საუბრობს მთელი სოფლიო. გერმანია ესაუბრება რუსეთს დიპლომატიურ ენაზე. 50 დიპლომატიური 50 მოდი რა ეს კაცთა რო კონფლიქტი ოკუპირებული აქვს ტერიტორია მოდი რა ესეთი რაღაცა ბაბაია ეძახა შევარნაძე ბაბაიას ნუ ეძახი ბაბაიას ნუ ეძახი ბაბაიას ნუ ეძახი შეშხოდებას გამოხატავენ არა კონკრეტულად გეუბნები რომ არის კეთილ გონივრული პოლიტიკა მოსაძებნის ხელისუფალთა მხრიდან და ჩვენ საზოგადოებამ ხო ჩვენ სფეროში და ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში ხო აზრიც გამოვხატოთ კომპეტენტური და კორექტულობის ფარგლებში და ვაკეთოთ სხვა კონკრეტულად რა უნდა ვთქვა კონკრეტულად გეუბნები რომ არ უნდა ლანძღოთ არ უნდა ვაგინო და აღიარო რომ დიპლომატიის ენა მეტი არ არის დიდი მადლობა გიორგი მიქანაძის აზრი მოისმენთ მუხრან გისმენთ შემდეგ ბატონი დიმიტრი და ხათუნა ლაგაძიძე და ბატონი მაია სიტყვას გავაგრძელებდი ბრიტანელებს აქვთ მათ ხო არი ექნება ამომრჩეველი და პირველ რიგში ეს ყველაფერი არის შედეგი სწორედ ჩვენი ხელისუფლების ანტიკართული პოლიტიკისა მიზანმიმართულად შემოპატიჟება რუსული პროპაგანდისტული ტელევიზიებისა რომლებიც აკრძალულია უმრავლეს ევროპულ ქვეყნებში ჩვენ ხედავთ სწორედ ევროპული ორიენტაციის მქონე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების დაკავება ხდება სტიკერების გაყრაზე თუმცა სახელმწიფო სიმბოლიკის განადგურებაზე და აკრძალული სწორედ მინდა გაუსვა ხაზი რომ კანონით აკრძალული საბჭოთა სიმბოლიკის ფრიალის გამო არავინ იქნა დაკავებული როგორ ფიქრობთ სახელმწიფომ არ უნდა იზრუნოს ამაზე მაგრამ ეს არის სწორედ რომ სწორედ ხელისუფლება ზრუნავს იმაზე რომ სახელმწიფოს გამოეცალა ეკონომიკური პერკეტები. საერთოდ ეკონომიკა ჩამოშლილია, მეგობრებო და დამშეული კაცი სახელმწიფოს გეოპოლიტიკაზე და სახელმწიფოს მდგრად განვითარებაზე ნამდვილად ვერ იზრუნებს და ამიტომაც გახდა პრიორიტეტული ჭამა, ვიდრე ჩვენი სახელმწიფოს ყოფნა არ ყოფნა. ერთი რამე მინდა ვიცოდე, ერთი რამე მინდა ჩვენმა მსმენელმა იცოდეს, რომ საქართველოს ლოგიკური კითხვა, გიორგი მიქანაძე, რა უნდა გაჭამოს თვითონ რუსეთში აჭამა, აი ძალიან კარგი ჩვენმა მოქალაქეებმა იცოდეს. არა, სერიოზულად ვიცოდე. საქართველოს სერიოზულად ვიცოდე. კაცო შესაჯამებელი დეტერი უკაცრავ ადამიანებზე რომელიც ჩამას რომ ლაპარაკი და მოსმენა უნდა ვისმუნდეთ კომენტატორი ხათუ სამხანე გული ადამიანებს გისმეს ნახე თქვენ ეუბნები ისაუბრე რუსეთის ჭამა გიხურებს უბრალო ადამიანი მოკალაკეები და უთხრები და ლოგიკა ჩართეთ მაშინ უნდა ვაცადოთ გიორგი ძალიან ეს მოკალაკეებს მინდა უთხრა სწორედ იმ ადამიანებს რომელთაც ევრაზიულ კავშირს დაუჭირეს მხარი რომ სწორედ რუსეთთან ერთად საქართველოს კარგავს საკუთარ გეოპოლიტიკურ ფუნქციას სწორედ რუსეთთან ერთად ჩვენ ვერანაირად ვერ გავხდებით გლობალური ეკონომიკის ნაწილი. სწორედ რუსეთ ჩვენ ვერანაირად ვერ მივხვდებით დემოკრატიას და ჩვენ ერთ რამეს ვხედავთ. ჩვენს თვალწინ ჟლეტენ პოლიტიკოსებს, ჟურნალისტებს. ჩვენს თვალწინ აიწია კრიმინალის დონემ. ჩვენს თვალწინ იდევნება თავისუფალი აზრი, სიტყვის თავისუფლება. სწორედ ეს არის რუსეთი. გნებავთ, გადაბარგდით. არ გვიდა მე. თამას, აი ამას ვამბობ, მეტი კი არ. ჩვენი ხალხის არჩევას ნუ აღარ გვიდა, ძალიან კონსტატირებას რა ხდება რეალურად თქვი ქვეყნის გრადი განვითარებისა. არა, ვეღარ მოგცემ დროს. რეკლამა და ორი სტუმარი არის რომელსაც უნდა გადაუნაწილო. აი ამ ფაქტის კონსტატირება რას გაძლევთ? სახელმწიფო დონეზე აი ამ ფაქტების კონსტატირება რას გაძლევთ? საერთაშორისო ფორუმზე ის რომ ანტიკართული ხელისუფლება ყავს, ამას აქვს ერთადერთი ალტერნატივა. ეს არის ვადამდელი არჩევანი, იმიტომ რომ არა, ვეღარ მოგცემ. ეს გამომპალი ხე ვერ გამოიბავს კეთილ ნაყოფს და ვერც ერთი მთავრობა ვერ ხარჯავს. რეკლამამდე იმედი ამოვაწევ და შეიძლება ხათუნას უკვე რეკლამის შემდეგ მოუწიოს. ბატონო დიმიტრი, თქვით? გავდონო ინგა, პირველ რიგში
ce așteptă tabelele bămcheba, roa indiem gad mogi gdora gat sahravi zvali da ertmenz khotsavte kha. Chven aim statistikuri monatsemebis gamo, romelsats sartsmunot armi ichnebs dartsmunebuli var zalyan didi natseli chveni mosakhleobis. Saertot me mimachnia, rom strategiuli mimartulebis klevebze monopoli ar unda khondes utsxo sakhmtsiposhi. Mitumetes, uți scos ahenzi, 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 uți scos concretul cu levișe de gips, dar esme rechte bodes, ac, ragața, dogmaturi, ceșmarite, ba, ar ceșmarite, bis, snoba, ar snobis, sagitris, canchis, rato, rato, rato. Romlis damfuznebeli dres, ai am tutepși în copeba, sakartulos, parlamentis, un siresobis rigepși. Patoni Levan Tarhanishvili. Ramdena ceileba, sarcamuno igos, im tendenție pe dacă și rebuli accentebi, romlisat, irdapir lobireben, is organizațiebi. Romul tașemat din luba și ihnen macioris, aira is directorii șașkini, taudat sus ministri, danat lebis ministri, psihebis ministri, calbatoni tinatin bokuceaua, ertertin lideri, media is romeli țaris, un sires obis euri, da activuri ca roma, da li ai șuași, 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 meha, vagete bganți hadeba, ne vagete bganți hadeba, Ați adus. Cvecana mie marteba, gargoul, dačkare bulit MPBit, im integrațiul procese bisken, romilis drosat, arari gatvalistine bulit, cvenic vechnis teritoriul im clianobis, nișnodovani aspecti, tam șem hoși, gaertene bulit democratul im odzrauba, pentru că eronul i girebule bebis damțueli, politicuri partia, upleba mosilia ganec hadus. Cven zalien, scurpuleozura dava cu debit im politicuri proces, romilis parglepșit, sapuzueli ceaihara, neoliberaluri zalebis, გაერთიანებას, მას შემდეგ რაც რესპუბლიკური პარტიის ლიდერები გადმონაწილდნენ აღმასრულებელ ხელისუფლებაში, მას შემდეგ რაც რესპუბლიკური პარტიის თავისუფალი დემოკრატების ჩვენი საქართველოს პრეზიდენტის მიმართ აქცენტები, რომელიც გამოიხატა ენდიაის კვლევებში, ცალცახად ცხადყოფ, რომ იქნება ახალი ნეოლიბერალური ცხოვრებისთვის ეს ახალი გაერთიანება. Შეიძლება ეს არ არის ვიღაცისთვის ცუდი, მაგრამ თუ კი ეს ეხება ჩემი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის რღვევის დაკანონებას, თუნდაც ევროინტეგრაციის,
an NATO-ში ინტეგრაციის ფასად, მაშინ ეს ჩემთვის, როგორც ერთი რიგითი მოქალაქისთვის. ბატონო, ჩვენთვის, პოლიტიკური პარტიისთვის არის კატეგორიულად მიუღებელი. ბატონო, პროჯექტერს თქო მიქას რამდენი წუთი მაქვს. პოლიტიკური ძალა, რომელიც ლობიერებს ქვეყნის შეყვანას, ნებისმიერ სამხედრო პოლიტიკურ ალიანსში. ბატონო, ეს არის ეხა დემაგოგია. ხალხს წამლავთ ეხა. ეს არის ბოროტების ძალა, ბოროტების მიგუღებს რასაცრებშიც გვაღიარებს. დიდი მადლობა, ზუსტად 2 წუთი გვაქვს და ჩენილი ხათუნას ვაძლევს სიტყვას. ბატონო, ხათუნა ლაგაზიძის ვაძლევს სიტყვას მაგიდასთან ბოლო შეჯამებისთვის ხათუნა ისმენ. ხა ბატონო მაია, ძალიან გთხოვთ. 2 წუთი თუ არ მეყობა დავრჩები რა სამე ვერ მოგცემთ მე. კირი საქართველოს. ხა ბატონო მაია, ძალიან გთხოვთ. კირი არა უკრაინა ვარ. ხა ბატონო მაია, ძალიან კირი არ მიხსენებია საერთოდ. ქვენმა ლიდერმა ნინო ბუჯა შეუძლებელია. ეს არ არის არც მაყურებლის პატივის ცემა, ეს არ არის არც გადაცემის პატივის ცემა, ეს არ არის არც ოპონენტის პატივის ცემა. ეს ჩემი აზრია. თუ გაინტერესებთ, თუ კი თქვენა ყველა, ყველა სტუმარი, რომელიც მაგიდის გარშემო ისხედეთ, ერთმანეთს ეუბნებოდით, რომ ჩვენ ერთმანეთს უნდა მოვუსმინოთ, თუნდაც არ ვეთანხმებოდეთ, მაშინ ალბათ ამ ტონალობაში არ უნდა ვისაუბროთ, ხო? ხათუნას ყველა ვარიანტში რეკლამის შემდეგ მივცემ სიტყვას, მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, და უფრო მნიშვნელოვანი არის თქვენთვის. ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი ინტერაქტივი, სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა თუ სხვა საკითხი ამ წუთისთვის 15000 მეტი ზარი არის შემოსული 9442 ზარის ავტორი ამბობს რომ მისთვის პირველ ხარისხოვანია სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა 5360 ამბობს რომ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა სხვა საკითხს პასუხობს 374 ზარი რამდენიმე წუთში უკვე აუდიტორიის რეაქციით ბრუნდებით დაგველოდეთ ასე გადაცემის ბოლო ბლოკი თვათ პირდაპირ ეთერში პირველ რიგში მინდა რომ ვიდრე ექსპერტთან ერთად შევაჯამებ და ახლობით დღევანდელ გადაცემას მოусმინოთ ჩვენს აუდიტორიას თქვენი მოსაზრება როგორი არის რა სიტყვით თქვენ რატომ მოხდა ისე რომ სამეულში არ აღმოჩნდა ტერიტორიული მთლიანობა ეს საკითხი ამ ენდიაის კლუბებში და რატომ მოხდა ისე რომ 31% გამოკითხული ადამიანების ამბობს რომ მას უნდა ევრაზიული კავშირი რა არის ეს რა ტენდენცია მოგესალმებით პირველ რიგში მე ახლა ორთოთა გრიგორია პირველ რიგში მას უნდა შევეხოთ რომ ნუ პრინციპში ახსენა კიდევაც ბატონო პაატა ზაქარიაშვილმა რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა ძალიან ხშირად ყოფილა როდესაც რეიტინგებში მეორე მესამე მეოთხე მეშვიდე ადგილას ყოფილა დავშოთ იგივე ტერიტორიული მთლიანობის საკითხი მე ვფიქრობ რომ ამაში განსაკუთრებული არაფერი ამ ეტაპზე მე ვფიქრობ რომ უბრალოდ პრიორიტეტულია ის სოციალურ-ეკონომიკური საკითხები რაც შეეხება მეორე ნაწილს რაც უფრო მნიშვნელოვნად მიუჩნია ჩემი აზრით აქ გარკვეულ პრობლემასთან გვაქვს საქმე თვითონ ინდიის ქართული ოფისის წარმომადგენლებმა ახსენა რომ გარკვეული დაბნეულობა იყო კიდევაც რესპონდენტებს შორისაც საუბარი იყო ევრაზიის კავშირსა და ევროკავშირზე ნენდან სიტყვები ერთმანეთს ძალიან გვანან და შესაძლოა გამომდინარე აქედან შედეგი არ იყოს ისეთი როგორიც დაუშვათ რეალობაში ასახავდეს და ნუ საბოლოო ჯამში მეც ვფიქრობ რომ გარკვეულად ეს დაბნეულობა შეიტანა და ეს ციფრი ჩემი აზრით არ ასახავს რეალობას აქ მეორე საკითხია ანუ პრინციპულად საკითხის დაყენება ასე რომ დაუშვათ 31% აუცილებლად ევრაზიის კავშირი ახან ახსენა პრორუსულია არასწორად მიმაჩნია ვინაიდან აქ გაუგებრობასთან ერთად იქნება არის კიდევ სხვა მომენტი ანუ აქ რო ყოფილიყო რუსეთი დაუშვათ ევრაზიის კავშირის მაგალითად აბსოლუტურად სხვა ციფრი დაჯდებოდა და ამდენი კამათის და ჩხუბის საგანი არ გახდებოდა ეს საკითხი ანუ არა ინფორმირებულობა თქვენ ფიქრობთ უფრო მე ვფიქრობ რომ ინფორმირებულობის თვალსაზრისით ჩვენ ძალიან ბევრი გვაქვს სამუშაო და მათ შორის მედიას თქვენ განსაკუთრებით დიდი მადლობა დღევანდელი გადაცემაც ნამდვილად ამას ეძღვნება გისმენთ თქვენ რა სიტყვით ბოლო რეპლიკებით გიორგი გისმენთ საუბარი იყო იმაზე რომ კერი ახლა პუტინ საუბარი იყო იმაზე რომ ბურჯანაძე ეახლა პუტინსო პირველ რიგში ვიტყვი რომ შესანიშნავი ქართული სიტყვაა ეახლა ყოველგვარი კონტექსტის გარეშე და ძალიან შესაფერისი პოლიტიკისთვის და რეალურად მე მინდა შევახსენო დავწერ საზოგადოებას რომ სააკაშვილი 2003 წელს პირველი იყო პუტინი ვისაც ეახლა მაშინაც ტერიტორია იყო ოკუპირებული მაშინაც რუსული ჯარი იდგა საქართველოში იმიტომ რომ ეს არის სწორი პოლიტიკა ეს მაშინ ჯერ კიდევ იყო ქვეყანაში პრაგმატული პოლიტიკის ნიშნები ასეთი უკიდურესად დაძაბული სიტუაცია დასავლეთს და თუნდაც რუსეთს შორის ჯერ არ ყოფილა საქმე იმაშია რომ აი ამ ფონზეც კი
Chadis Kerry Sochiashi, Chadis Merkeli Moscovshi, ertat chadian Olandi da Kalbatuni Merkeli. Ara, tviton sitqva mdzimas natqvama gamoitria is kitqva anu eakhla Kerry da eakhla tu ara Nino Burjanadze. Realoba aris aseti rom ertat chabzanden Minskshi Informat, im adamiani smir și mutavazebul informat și sasa ubrot, romesat s-o tahni sunt da sau leti, dictatul se zahta, gaunile riki de rom, esari spragmat, esari sori politica. Esari zis politica, damba ma pati davam sori. Romesas, salien mucle tuitui, romelis, gaun din ariob, sac utari interese bidan, kveklis interese bidan, ce nimic sori problema, risu, aras dros ar gaun din ariob, ce nimic sori problema. Didi madoba, Gheorghe, salien mucle tunda bzanot. Martalia, zana, pirueli, Saakashvili, rodesats gahta prezident, pirulat, iahla, Putins. Mihail Saakashvili, dresats rom saciro gahtes, da tu, sau auzilebloba, moitros, dresats iahleba, Putins, Moscovši, ohonde, sunda, ihues, kvehnistui sasargeblot, da kvehnistui sasargeblot, ihues, elapers gaaketeps, iahleba, kideți, da uprometsats ga. Karget, agar ismis, kvehnihma, madloba. Didi madloba, batno badri, ძალიან მოკლე რეპლიკა უკან გადააწოდე თუ შეიძლება. ძალიან რამოდენიმე წამს აგარცოთ აი ჩვენთვის ეხლა გასაგებად აი პირველ რიგში. Didi madloba, ქალბატონო ინგა, თქვენ, იმიტომ რომ თქვენმა ინტერაქტივმა გასცა პასუხი ზუსტად ინდიაის კვლევებს, რომ რეალურად ეს ორგანიზაცია საერთოდ არაკომპეტენტურია, რეალურად მეორე ადგილზე გავიდა ახლა. ხოლო დღევანდელ არა, ჩვენ ხონდა ესე დაყენებული ან სხვა ჩამონათვა, ჩვენ გავა. იმიტომ რომ რეალობიდან გამომდინარე და იქნებ მათაც შევთავაზოთ, რომ მათაც დააყენონ რეალურად საკითხები ისე როგორც საჭიროა. Ახლა რაც შეეხება ევროპასა და რუსეთს შორის ძალიან პატარა განსხვავებას ვიტყვით. 15 ივნისის საქმე, რომელზეც ძალიან ბევრი გვისაუბრია, აქაც იყო. სტრასბურგმა დადო დასკვნა, რომ რეალურად სისტემამ განახორციელა ჩვენს მიმართ ძალადობა. Მე გეტყვით, რომ რუსეთში მაშინდელი სისტემის წარმომადგენელი გივი თარგამაძე თუნდაც ჩაირბენდა მოსკოვის სასამართლო რომ ყოფილიყო და ისე მოაგვარებდა იქ საკითხებს, როგორც მაშინდელ მთავრობას აწყობდა. ეს განსხვავება ევროპულ სამართალსა და რუსულ სამართალს შორის. Და ძალიან ცირეთ დავამატებ, რატომ? Რომ ამ ბოლო პერიოდში ეროვნული მოძრაობის წევრები ვახსენეთ, ქალბატონი ირინა სარიშვილი, ირაკლი წერეთელი, სადღაც გაცოცხდნენ უცებ და ნაციონალები მათი მედათ არიან. Იმ არალეგიტიმურმა ძვრებმა დღეს რომ დემოკრატი სახეებით რომ გამოდიან, იმ არალეგიტიმურმა მოქმედებებმა, გადატრიალებამ, გადატრიალების შემდეგ შევარდნაძემ ჩამოყარამ, შემდეგ მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლამ და მის ვნებებს აყოლილმა არასახელმწიფოებრივმა ქმედებებმა მიგიყვანა 2008 წელს. სააკაშვილის კოალიციაში ბევრი იყო ის, ვინც დღეს ხელისუფლებაშია, ობიექტურობის ეს უნდა. გასაგებია და საერთო სისტემა მოქმედებდა მაშინ და მაგას ვსაუბრობ, რომ რეალურად არალეგიტიმურობა იწვევს დღევანდელ სიტუაციას, რაც მივიღეთ დღეს და ჩვენ უნდა ვისაუბროთ 2008 წლიდან. 2008 წელს ვინ მიგიყვანა ამ მდგომარეობაში? Კარგი, ჩვენ დრო აღარ გვაქვს ამაზე სასაუბრო, თავისუფალ დემოკრატებს უსმენთ, შემდეგ აკეთ მიკროფონი, აკეთ და გადავდივარ ხათუნასთან, გისმენთ. Ცოტა ხმა მაღლა თუ შეიძლება. Ინგა, მე ძალიან მნიშვნელოვან ფაქტზე მინდა გავამახვილო ყურადღება, ჩემი აზრით, თუ რატომ უნდა ხალხს რუსეთი, რატომ უნდა ხალხს ევრაზიური კავშირი და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია ბაზარი. Რუსეთის ბაზარი, რომელსაც ხალხს გონია, რომ ეს არის კარგი, ეს არის დიდი და ეს გლეხი გაიტანს მარტივად ვაშს და შემდეგ ნუ რაღაც სოციალურ-ეკონომიკური იქნება უკეთესი ეს შედეგი, მაგრამ ეს ესე არ არის, რადგან რუსეთი არის ძალიან არასტაბილური. Რუსეთი არის ძალიან არასტაბილური პარტნიორი და ნებისმიერ მომენტში მას შეუძლია ჩაუკეტოს და ბერკეტი აქვს რომ ჩაუკეტოს საქართველოს. რისი შემთხვევებიც ჰქონია? თქმა უნდა 2006 წელი. 2006 წელი თუნდაც ღვინო გაზი, აქედან გამომდინარე რუსეთი არ არის სტაბილური პარტნიორი. Მე მესმის, რომ ევროკავშირის ბაზარზე შესვლა არის ძალიან რთული, რომ მას აქვს ძალიან მაღალი სტანდარტები, თუმცა პარალელურ რეჟიმში. Თუ შეიძლება სიმშვიდე უნდა ვაცადოთ. Ჩვენ უნდა ვიმუშაოთ იმისთვის, რომ ეს სტანდარტები აიწიოს და ჩვენ სტაბილურ ბაზარზე შევიდეთ, რაც არის ევროკავშირი. მადლობთ. მადლობა, გისმენთ, შემდეგ აკეთ და ხათუნა და ჯანსუღ ჩარკვიანს მოუსმენთ. დიახ, მოგესალმებით, ლაშა შუგაძე, მოძრაობა სოლიდარობის ხელმძღვანელი. Ძალიან სამწუხაროა, დღეს გვაქვს ასეთი პოლიტიკური ვითარება საქართველოში, რომ ერთი მხარე საზოგადოება არის ფაქტურად გაყოფილი ორად. Ერთი ბრმა. Არა, მე ვერ გაგეთანხმებით, რომ საზოგადოება, მოდით, მე მაშინ ჩემ პოზიციას ვიტყვი, ძალიან იშვიათად. Მე ვერ გაგეთანხმებით, რომ საზოგადოება ორად არის გაყოფილი, რუსეთი თუ დასავლეთი. Მე მგონია, რომ
ძალიან მცირე პროცენტია, ვინც ამბობს რუსეთს. არ არის მცირე პროცენტი, 30% აჩვენა NDI-მ და სხვა კვლევებმა, რომ ფაქტობრივად გვაქვს გამოსვლები ტელევიზიაში შევხედავთ, გამოდის ორი მხარე, ერთი იძახის ამერიკას, მეორე იძახის რუსეთს. იმისათვის ქვეყანა როგორც არის საქართველო, ბუნებრივია, როდესაც ხალხი არის ორად გაყოფილი, აქ ყოველგვარ განვითარებაზე ზედმეტია საუბარი და როდესაც გვაქვს ქვეყანაში განვითარებლობა, გვაძლევს იმას, რომ ეს მოცემულობა და ფაქტია, რომ ადამიანისთვის პირველი არის სოციალური მდგომარეობა, შემდეგ იწყებს ის სხვა გარემოებზე ფიქრს. დიდი მადლობა. გადააწოდე, ძალიან მოკლედ უნდა ბრძანოთ. ერთი ერთადერთ რამეში ეთანხმების არის შვილს იმასთან დაკავშირებით, რომ ევრაზიული კავშირი შეიძლება არ იცოდეს მოსახლეობა, მაგრამ ასოცირდება რუსეთთან მოსახლეობისთვის. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ ეს რეალური იყო, ის რაც დაიდო, მონაცემები და უფრო მეტის ალბათ. რატომ? იმიტომ რომ, რატო აინტერესებს? იმიტომ რომ 25-მა წელმა ევროინტეგრაციამ ჩვენ პრაქტიკულად ვერაფერი ვერ მოგვიტანა. ეკონომიური წინსვლის თვალსაზრისით. რაც შეეხება რუსეთის მიმართულებას, რუსეთის ბაზარს, როგორც კი გაიხსნა რუსეთის ბაზარი, იქ გიგრძნო კახელმა გლეხმა, აიწია ბატონჩემო ყურძნის ფასი. იგრძნო აქეთ მხარეს ციტრუსები გაიტანეს. და ამან ყველაფერმა რა თქმა უნდა გავლენა იქონია ხალხის განწყობას. დიდი მადლობა. ჩვენი გზა არის ევრაზიული გზა, აი ეს სივრცე, იმიტომ რომ მილიონობით ეკონომიური ძაფით ვარ დაკავშირებული ამ სივრცეს. დიდი მადლობა. უპასუხე ძალიან მოკლედ, თუ შეიძლება. ძალიან მოკლედ. მიეცით მიკროფონი. მიეცით მიკროფონი. ჩვენ არ უნდა ვსაუბრობდეთ ამ საკითხებზე, ამ საკითხებზე უნდა ვსაუბრობდეთ სახელმწიფო დიპლომატიური ენით რუსეთთან. ჩვენ მუდმივად უნდა ვახსენებდეთ მათ, რომ ჩვენი ტერიტორიები არის ოკუპირებული და უპირველეს ყოვლისა ამაზე უნდა ვამახვილებდეთ ყურადღებას და რა თქმა უნდა ეკონომიკური მხრივ, ასე ვთქვათ, ბაზარი რო გაიხსნას რუსეთთან, ამაზე უნდა იყოს დიალოგი და არა ხალხში და ანუ სულ სხვა, საერთოდ სხვა რაღაცა ხდება. ამიტომ სახელმწიფომ უნდა ილაპარაკოს. დიდი მადლობა. გისმენთ, ბძანე თქვენ და მოგესალმებით, მე დაუბრუნდები ჩვენს თავდაპირველ შეკითხვას. ახლოს მიიტანეთ მე და ძალიან მოკლედ უნდა თქვა, დიახ. დაუბრუნდები თქვენს თავდაპირველ შეკითხვას, მე მგონია, რომ ის მაჩვენებელი, რომელიც დაფიქსირდა NDI-ის გამოკითხვაში, ის 31% ფიქრობ H-ს იწვევს, თუნდაც იმიტომ, რომ სულ რაღაც ერთი თვის წინ, თვენახევრის წინ იყო ანალოგიური გამოკვლევა მეორე ამერიკული ორგანიზაციის. აი არა, ის დიახ. დიახ, სადაც განსხვავებული მდგომარეობა. ანუ თქვენ არ გჯერათ, რომ 31% ქვეყნის მოსახლეობა. მე ვფიქრობ, რომ შეიძლება NDI-ის NDI-მ კვლევის დროს დაუშვა რაღაც შეცდომები, რომელმაც გამოიწვია ის აცდენები, რომელიც თორემ ის, რომ მოსახლეობის 31% არის ევრაზიული კავშირის მომხრე, ამის არ გჯერა. მე მჯერა, რომ საქართველოში არსებობენ ხალხი, რომელსაც უნდათ ევრაზიის კავშირში შესვლა, მაგრამ მათი რაოდენობა არის საკმაოდ მცირე. ხათუნა, ორი წუთი გვაქვს და ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში უკვე ჯანსუღ ჩარკვიანი, გისმენთ. კი ბატონო, დავიწყებ იმით, რომ შეიძლება მოგწონდეს ან არ მოგწონდეს დღევანდელი ხელისუფლება, მაგრამ საქართველო არ არის ბოსელი. საქართველო თითოეული ჩვენგანი სამშობლოა და ჩვენ ყველანი ამისთვის ვართ აქ შეკრებილი. მთავარი არის მოვძებნოთ გამოსავალი. დღეს პირველ რიგში გამოჩნდა, რომ დასავლური საგარეო პოლიტიკური კურსი საჭიროებს გადარჩენას. გამოჩნდა რუსული ბაზრის საჭიროებაც, ხო? ამიტომ გამოსავალი მოკლევადიან პერსპექტივაში არის ასეთი. დასავლეთმა უნდა მიიღოს პოლიტიკური გადაწყვეტილება და გახსნას ევროკავშირში, უვიზო მოქცეს, უვიზო მიმოსვლა ევროკავშირში, სანამ რუსეთს მოუწია. მეორე და უმნიშვნელოვანესი, ქართულმა პოლიტიკამ უნდა გააკეთოს ყველაფერი იმისათვის, რომ დასავლეთის ფინანსურმა დახმარებამ გადაარჩინოს ლარი, ისევე როგორც 2008 წელს ეკონომიკური კრახისგან იხსნა საქართველო დასავლეთის რამდენიმე მილიარდიანმა დახმარებამ. ამისათვის საქართველოს ხელისუფლების ძალიან აქტიური პოზიცია არის უმნიშვნელოვანესი. ეხლა ერთი ლირიული გადახვევა და უფრო გრძელვადიან, საშუალოვადიან გამოსავალზე, მაგრამ მოკლედ. ქალბატონი გურანდა ბრძანებდა რუს გენიოსებზე. ჩემმა 6 წლის ქალიშვილმა 3 ენა იცის თანაბრად, ქართული, ინგლისური და რუსული, და ესენინის ლექსები იცის არაჩვეულებრივად. ამავე დროს ჩემმა 6 წლის ქალიშვილმა იცის, რომ რუსბილი აქვს მისი სამშობლოს ტერიტორიის 25%. ასე რომ რუსი კლასიკოსების ცოდნა ჩემ შვილს ხელს არ უშლის და ჩემი შვილის თაობას იცოდეს, ვინ არის მისი სამშობლოს დამპყრობელი. ეხლა ერთი რამ და ისევ იმას მივაბამთ, ამავე დროს სწავლობს ჩინურს და გამოსავალი არის აქ. ჩვენ უნდა გავიდეთ ამ სივრციდან. არ არსებობს ამ ქვეყნისთვის მარტო რუსეთი და მარტო ამერიკა.
ეს არის ქვეყანა, რომელიც ჭირდება ძალიან ბევრს რეგიონში. Და ჩვენ გვაქვს დღეს არაჩვეულებრივი შანსი საქართველო იქცეს იმ გვარად ეკონომიკურად დასაბუთებულ ქვეყნად, რომ სწორედ ეს გახდეს საქართველოს უსაფრთხოების გარანტი. არ ორიოდეწოთეთ ძალიან გთხოვთ. Eurocaușita, ramocța Eurocaușirma, Eurocaușita, nu, tavisufalma, savacro, vacro, tavisufalma, savacro, regima, mocța, isrom, sakartveloșit, armoebuli producția, Europis, bazarze, gava, sabajo, gada, sahadis, gareșe. Aman, mocța, isrom, agmosavletis, uamravi, umdidrasi, kweknebi, cineti, Japonia, Indoeti, Irani. Turketi, Shuazis, Kopili Republica, am cavela cu ecnistui, Sakartolo, Dresaris, Dalian, sa intereso bazari investiție bistuis. Sakartolo, Shedileva, Moekce, sam kuthadis tverši, aket eurocaușiri, tavisi, hutas milionjani bazrit, da aket soplios umdi dresi, economicis cu ecnebi. Ai esari Sakartolo, zganuitarevis perspectiva, esari zis, am deni chadebuli puli, am deni cu ecnis interesi, ari Sakartolo, zusaptuhebis umtavresi garanti. Azati Sakartolo, cerdeba NATO-s, azati საქართველოს ჭირდება ევროკავშირს და ასეთი უსაფრთხო საქართველო შეიძლება მისაღები იყოს რუსეთისთვის. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა და გადაცემის სულ ბოლოს სტუმარი პოეტი ჯანსუღ ჩარკვიანი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. Ძალიან საინტერესოა სწორედ იმ თაობის აზრი, აქ იჯდა ეხლა ქალბატონი გურანდაც, ეხლა ისაუბრებს ალბათ ბატონი ჯანსუღ ჩარკვიანი, რა შეიძლებოდა ქვეყანაში ისეთი შეცვლილიყო თუ კი ენდობით ამ ენდიაის კლევებს და ერთი კითხვა უნდა დაგისვათ, ოღონდ მე არ მაქვს დაზუსტებული ინფორმაცია. Ბატონო ჯანსუღ, მართლა ალასანიას პარტიის წევრი გახდი თუ და მოარული უბრალო ჭორიას? გესმით ჩემი? მე არც ერთი პარტიის წევრი არ ყოფილვარ, დაწყებული მოქალაქეთა კავშირიდან, მაგრამ თუ იმეს უნდა თქვას, რომ ალასანიას ვემხრობი თუ არა, კი ბატონო, მე ირაკლი ალასანიას მადევსავცემ. Გასაგებია, მე უბრალოდ მითხრეს ასეთი რამ და ვიფიქერო ბარემეთქი პირდაპირ ეთერში გადავამოწმებთ ხო. ბატონო ჯანსუღ, თქვენ როგორ ფიქრობთ, ენდობით თუ არა პირველ რიგში ამ კვლევებს, რომელიც დაიდო და როგორ ფიქრობთ, რატომ შეიძლებოდა შეცვლილიყო განწყობები ქვეყანაში, თუნდაც ის 31%, რომელიც დადო NDI-მ? ადრე 31% ალბათ ევრაზიული კავშირის მომხრეები ალბათ არ იქნებოდნენ, ხო? რამე შეიცვალა ამ ქვეყანაში? Ეხლა რა შესაქმიცი აქ შესანიშნავი ნათქვა მეა, რა არის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ჩემთვის. ჩემთვის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი არის თავისუფლება, რაც დღეს გვაქვს ჩვენ. და ვინც ეს თავისუფლება მოიტანა, იმას ნუგავლანძღავთ რა ვაჟკაცურად გეუბნებით. მე ჩემო ინგა ყოველთვის გეუბნები ხოლმე, რომ როცა ცუდად გეკამათებიან, ინგალიაცია უნდა გაუკეთო იმ ხალხს. ერთი რაღაცა მინდა ვთქვა თავიდან ბოლომდე, რომ მთელი ჩემი ცხოვრება, რაც მე რუსეთთან კავშირი მქონდა, დღევანდელი გადასახედიდანაც ვამბობ, რუსეთი, ჩემი რუსეთი იყო ჩემი მეგობრების, ბელა ახმადულინას რუსეთი, ეს იყო ევგენი ევტუშენკოს რუსეთი, ეს იყო ვაზნესენსკის რუსეთი, ეს იყო რაჟდესვენსკის რუსეთი, ეს იყო რიმა კაზაკოვას რუსეთი. ესე იგი, პუტინის რუსეთი ჩემთვის არ ყოფილა არასოდეს, არც ბრეჟნევის და არც ხრუშოვის. მაგრამ დღეს ის მეზობელი არის თუ არა? კი ბატონო, მეზობელია, მაგრამ დამპყრობელი. და ერთი რამ მინდა ვთქვა ძალიან ხმამაღლა, რომ ჩვენ როცა ნატოსკენ გვინდა წასვლა, ნატომ არ უნდა თქვას, რომ შენ 10 და 15 წლის შემდეგ, ნატოს ჯარი გვჭირდება ჩვენ, რომ რუსის ჯარმა სისხლი არ დაღვაროს ჩვენი. ამიტომ თავის დროზე უნდა მიგვიღოს ნატომ და მე ახლავე ვიტყვი, რომ რუსეთის წინააღმდეგ უნდა იყო ამ რუსეთის, საჩინარი რუსეთის. მაგრამ კიდევ ამბობ, თუ ნატოსკენ ხარ, მაშინ მოგემხროს ის ნატო და გაღიაროს შენ. სხვანაირად არ შეიძლება ჩვენი ცხოვრება. ეხლა ერთ საოცარი რამა, ერთ საოცარი რაღაც მინდა ვახსენო SNG-სთან დაკავშირებით. ერთად ვისხედით მე და ბატონი ნოდარ ამაღლობელი,
წყინვალე პიროვნება დიდი აკადემიკოსი ჩვენი უნივერსიტეტის რექტორი საოცარი კაცი და უცბად მეუბნება რომ ჯანსუღო ესენგეს შესვლაზეო შენ ხმას აძლევო არამეთქი მეუთხარი ყოჩა არც მეო აი აქ ნამდე ვარ ჩვენ მისულები და უნდა ვიცოდეთ ვის ვემსახურებით რა ხალხი ვართ და რაც შეეხება ევრაზიას 31-დან შეიძლება 11%-მა იცის ევრაზია რა არის. Ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ არა ინფორმირებულობის გან იყო გამოწვეული ასეთი შედეგი და რეალურად შეუძლებელია, რომ 31%-ს ქონდეს აი ეს ძველი რუსული ნებავ დავარქვათ საბჭოთა ნოსტალგია? Ჩემთვის ესეთი ასოცირება, ხა შეიძლება არ უნდა ვამოდი ამას პირდაპირ, მაგრამ ჩემთვის არ იყო სასიამოვნო აღმოჩენა, როდესაც დაიდო, რომ ამკლევები თურმე 31% ქვეყნის მხარს უჭერს ევრაზიულ კავშირს. ეს ჩემთვის იყო ძალიან ცუდი. აქედან მე მგონია, რომ ბევრმა საბჭოთა კავშირი კი არ იცის. იცის, რომ ცუდ მდგომარეობაშია თავად. აი მაგალითად, მე როცა დღევანდელ დღეს გადავხედავ, ძალიან მთავარია, რომ ამ საწყალ ხალხს ბოლო ლუკმა მისცე. ის 240 ლარია თუ რაც არის. ეს არის ძალიან მთავარი. მერე ვერ იყვია ისინი. სოციალური ფაქტორები, ეკონომიკური ფაქტორები მოქმედებს ამ პოლიტიკურ ორიენტაციის ცვლილებაზე, შეიძლება? მოქმედებს, იმიტომ რომ ეხლა ვიღაცა გახვიდა და თქვა ევრაზია რა არის, ის რა არის. Ბევრმა არ იცის თქვენი ჭირი მე ეს ხალხს ძალიან უჭირს და საჭიროა რომ იმ გაჭირებულ ხალხს პატივი ვიცეთ და რაღაცა გავაკეთოთ ისეთი როგორიც. დიდი მადლობა. ეხლა იმასთან დაკავშირებით მახსენდება არ შეიძლება რომ რაღაც იუმორში არა ვთქვა კიდე როცა ესენგეში შევდიოდით მაშინ პარლამენტში ვიყავი და უამრავ ლექსებს წერდი და უგზავნიდი ხალხს იყო და მთელი ამბავი სიცილი და მე ედვარდ შევარდნაძეს მივწერე. ასე გვითხრა შევარდნაძემ ტრიბუნაზე შემდგარმა, შეხვალთ დედა მოგეკვლევათ, თუ არ შეხვალთ დედმამა. ახლა აი ამ ასეთ საქმეა, შენი ანგარიშე რომელი ჯობია. მადლობა. ცალცალკე. აი. ბატონო ჯანსო. იცოცხლე. კარგად იყავით, დიდი მადლობა რომ მიიღეთ გადაცემა. დიდი მადლობა შენ გადაცემა. მონაწილეობა, დავაზუსტეთ რომ პარტიის წევრი არ გამხდარ ხართ. არ გადიყავი გენაცვალი. ნახვამდის. ეს იყო პოეტი ჯანსუღ ჩარკვიანი. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ჩვენს მიერ დასმული შეკითხვა დღევანდელ გადაცემაში იყო ასეთი, რა უფრო მნიშვნელოვანია თქვენთვის, ჩვენ გავაერთიანეთ ის სამი საკითხი რეალურად, რაც იყო წარმოდგენილი NDI-ის კვლევებში პირველი რიგის საკითხებში, ანუ ჩვენი ინტერაქტივი სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა თუ სხვა საკითხები. შემოვიდა თითქმის 16000 ზარი, აქედან 9922, ნუ პირველ ადგილზე გავიდა სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა. ასეთი იყო დღევანდელი რეაქცია, ძალიან დაძაბული ცხარე, თუმცა ვფიქრობ, რომ არც თუ ისე უინტერესო. ჩვენ ერთმანეთ შევხვდები ზუსტად ორ დღეში, კვირას 8 საათზე იმედის კვირაში, მთავარი თემებით და მთავარი სტუმრებით. ნახვამდის.